როგორ შეიქმნა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი ბირთვული სახელმწიფო და რა როლს თამაშობს იგი მსოფლიო პოლიტიკაში? ჩრდილოეთ კორეა არ არის მხოლოდ იზოლირებული დიქტატურა, იგი ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს რუსეთის სასარგებლოდ, რუსეთ-უკრაინის ომში და ძალიან მჭიდრო სამხედრო პოლიტიკურ კავშირში იმყოფება ჩინეთთან. შესაბამისად, თუ ჩვენ ვსაუბრობთ ამერიკის და ჩინეთის შესაძლო დაპირისპირებაზე, მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ჩრდილოეთ კორეის შესახებ. ეს არის პოდკასტი როგორ და რატომ და მე მისი წამყვანი ერეკლე შუბითიძე ვარ. დღეს კი ჩვენ ვისაუბრებთ კიმების დინასტიაზე, ჩრდილოეთ კორეის შიდა და საგარეო პოლიტიკაზე და მის როლზე აზიის გეოპოლიტიკაში. ამ მიმართულებით ჩვენი სტუმარი იქნება ინდოწყნარი ოკეანის უსაფრთხოების სპეციალისტი და ილიაუნის მოწვეული პროფესორი სალომე გიუნაშვილი. თუ მოგწონთ ჩვენი კონტენტი, გთხოვთ მოიწონოთ ჩვენი ვიდეოები, გამოიწეროთ ჩვენი YouTube-ის არხი და ქვემოთ კომენტარებში დაგვიწეროთ თუ რა თემაზე ისურვებდით შემდეგ ეპიზოდს. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წინა ეპიზოდში ჩვენ ვისაუბრეთ სამხრეთ კორეაზე, სიღრმისეულად მიმოვიხილეთ სამხრეთ კორეა და მისი უსაფრთხოების გარემო და შიდა პოლიტიკა და ვფიქრობ არანაკლებ საინტერესო და მნიშვნელოვანია ვისაუბროთ ჩრდილოეთ კორეაზე. დავიწყოთ თვითონ სახელმწიფოს შექმნით. ვისაუბრეთ უკვე რომ ომის შედეგად მოხდა დაყოფა სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეის დაყოფა, ასე ვთქვათ და შემდეგ უკვე როგორ განვითარდა ჩრდილოეთ კორეის ბედი. სამხრეთ კორეა და ჩრდილოეთ კორეა ერთმანეთთან იმდენად მჭიდროდ დაკავშირებული თემებია, რომ ერთის საუბარი მეორეს გარეშე არ გამოდის. კორეის ნახევარკუნძულის ოფიციალურად გაყოფის შემდეგ, კორეის ომის შედეგად, ჩრდილოეთ კორეაში ჩამოყალიბდა კომუნისტური რეჟიმი, რომლის სათავეშიც იდგა კიმ ილ სუნგი, რომელიც იყო ესეთი ხელით არჩეული კანდიდატი საბჭოთა კავშირისა და პირადად სტალინისა, რომელიც ძალიან დიდი ნდობით სარგებლობდა საბჭოთა კავშირის მხრიდან. ზოგადად წინა ეპიზოდშიც ვახსენეთ, რომ საწყის ეტაპზე ჩრდილოეთ კორეა ეკონომიკური თვალსაზრისით გაცილებით უფრო წინ იყო ვიდრე სამხრეთ კორეა და ეს გამოცდილება გამომდინარეობდა ერთის მხრივ იმ იმპერიალისტური მემკვიდრეობიდან, რაც დატოვა იაპონიის იმპერიის ბატონობამ კორეის ნახევარკუნძულზე, იმიტომ რომ ინდუსტრიული ზონა პრაქტიკულად ჩრდილოეთ ნაწილში ჰქონდათ მოწყობილი იაპონელებს და ამის მიღმა ძირითადი ბუნებრივი წიაღისეულის რესურსები, რაც არსებობს კორეის ნახევარკუნძულზე, ასევე თავმოყრილია ჩრდილოეთ კორეის შემთხვევაში. ამ თვალსაზრისით საწყისი წერტილი ჩრდილოეთ კორეას გაცილებით უკეთესი პოზიცია ჰქონდა, ვიდრე სამხრეთ კორეას იმისთვის, რომ სწრაფად მოეხდინა ერთი როგორც სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოყალიბება და მეორეს მხრივ როგორც ქვეყნის განვითარება პირველ რიგში ეკონომიკური თვალსაზრისით და როგორც მოსალოდნელი იყო, ეს ასეც მოხდა. იმიტომ რომ დაახლოებით 1980-იან წლებამდე ჩრდილოეთ კორეის ეკონომიკა გაცილებით უფრო სწრაფად პროგრესირებდა, ვიდრე სამხრეთ კორეის ეკონომიკა. სანამ სამხრეთ კორეამ დრამატული ნაბიჯები არ მიიღო და არ მოხდა სახელმწიფო რესურსების სრულად მიმართვა და მათ შორის კონტროლის მექანიზმების დაწესება ეკონომიკურ პროცესებზე. ჩრდილოეთ კორეაში გარდა ამ უპირატესი საწყისი წერტილისა, ასევე არსებობდა მკაცრად იდეოლოგიზებული პოლიტიკური სისტემა, რომელიც დაკავშირებულია ერთის მხრივ კომუნიზმთან, თუმცა მეორეს მხრივ ამ სისტემას ვეძახით კიმ ილ სუნგიზმს, რომელიც რეალურად ახასიათებს და აღწერს იმ პოლიტიკურ სქემას, სისტემას და ხედვას ზოგადად, რომელიც ახასიათებდა იმ პერიოდის კორეულ ხელმძღვანელობას. რეალურად, როდესაც ნახევარკუნძულის გაყოფის შემდეგ ჩრდილოეთ კორეამ გამოთქვა ინტერესი იმის, რომ თავს დასხმოდა სამხრეთ კორეას და ეს ინტერესი ჩრდილოეთ კორეაში არსებობდა. ჩრდილოეთ კორეის ლიდერი
ბუნებრივია, დამოუკიდებლად ამ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდა და მან რამდენჯერმე სთხოვა სტალინს ნებართვა იმის თაობაზე, რომ თავს დასხმობდა სამხრეთ კორეას. მათ შორის ჩასული იყო საბჭოთა კავშირში 1959 წლის გაზაფხულზე და მაშინ სტალინმა უარი უთხრა მის ამ ნაბიჯზე. თუმცა 1950 წლის დასაწყისში სტალინმა ეს ნებართვა მისცა ორი მიზეზით. ერთის მხრივ ჩინეთში გამოჩნდა კომუნიზმის აშენების კონტურების პერსპექტივა და ამ თვალსაზრისით რეგიონში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ქსელის და გავლენის სფეროების გაფართოება და მეორეს მხრივ ამ პერიოდისთვის საბჭოთა კავშირს უკვე ჰქონდა ბირთვული იარაღი, შესაბამისად გაცილებით უფრო თამამი იყო საკუთარ საგარეო გადაწყვეტილებებში, მათ შორის სამხედრო თვალსაზრისით და კორეის ომის შემდეგაც კიმ ილ სუნგს გაყვა მუდმივად ეს სურვილი იმისა, რომ აღედგინა კორეის ნახევარკუნძულის მთლიანობა, მათ შორის სამხედრო ძალის გამოყენებითაც და სწორედ აქედან გამომდინარეობდა შიში სამხრეთ კორეის და ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებთან ეგზისტენციური სამხედრო ალიანსის გაფორმების საჭიროება. ჩრდილოეთ კორეამ ძალიან სწრაფად მოახერხა ინდუსტრიების განვითარება, როგორც მის ხელთ არსებული ბუნებრივი წიაღისეული რესურსიდან გამომდინარე, ასევე იმ დახმარებიდან გამომდინარე, რასაც მისი უახლოესი მოკავშირე საბჭოთა კავშირი უწევდა და ამ თვალსაზრისით საბჭოთა კავშირი და ჩრდილოეთ კორეა მართლა ძალიან ესეთი მჭიდრო ახლო პარტნიორები იყვნენ და ასევე დროთა განმავლობაში ჩრდილოეთ კორეის პარტნიორად ჩამოყალიბდა მათ შორის ჩინეთი იმ იდეოლოგიური მსგავსებებიდან გამომდინარე, რაც არსებობდა ამ ორ სახელმწიფოში. თუმცა კიმების დინასტიამ რამდენიმე სხვადასხვა ეტაპი გაიარა ჩრდილოეთ კორეაში საკუთარი სტრატეგიული ხედვის მოდიფიცირების თვალსაზრისით. აი მაგალითად ერთ-ერთი საწყისი ხედვა და აღქმა ჯუჩეს იდეა, რომელსაც ეფუძნებოდა ჩრდილოეთ კორეული პოლიტიკური მმართველობის მთლიანი სისტემა და სქემა პრაქტიკულად განაპირობებდა იმ მიდგომებს, რასაც სახელმწიფო ავლენდა როგორც პოლიტიკის, ასევე საკუთარ მოსახლეობასთან დამოკიდებულების თვალსაზრისით. ჯუჩეს იდეის მთავარი შინაარსი და არსი არის ის, რომ სახელმწიფო უნდა იყოს თვითმკმარი, საკუთარ თავზე დამოკიდებული. მიუხედავად იმისა, რომ ჩრდილოეთ კორეას მჭიდრო პარტნიორობა ჰქონდა, როგორც უკვე გითხარით საბჭოთა კავშირთან, ამ იდეოლოგიის მთავარი შინაარსი იყო როგორც საერთაშორისო არენაზე უფრო მეტი სტრატეგიული თავისუფლების მიღების მცდელობა, მაგრამ უფრო მეტად ეს იყო ინსტრუმენტი ჩრდილოეთ კორეის ხელისუფლების ხელში მოეპოვა და განემტკიცებინა გავლენები საკუთარ მოსახლეობაზე, უფრო ეფექტიანად იმართა საზოგადოებრივი აზრი ქვეყანაში. რაღაცნაირად ესეთი ხატოვანი აღწერა არის ხოლმე ჯუჩეს იდეის, რომ ამ თვალთახედვით გადაწყვეტილების მიმღები, ანუ ბელადი არის ერთგვარი ტვინი, გონება, რომელსაც ყავს მის დაქვემდებარებაში არსებული ხელისუფლება, ერთგვარი ნერვული დაბოლოებები, რომლებიც ეხმარებიან მას საკუთარ გონებაში წარმოშობილი იდეების განხორციელებაში და ადამიანები არიან უჯრედები, კუნთები, რომელთა მოვალეობაც არ არის ფიქრი და აზროვნება, მაგრამ მათ უნდა შეასრულონ მითითება, რომელიც გონებიდან მომდინარეობს იმისთვის, რომ სხეულმა გამართულად იფუნქციონიროს. აი, ასე შეიძლება დავინახოთ ჯუჩეს იდეა, თვითმკმარი საკუთარ თავზე დამოკიდებული სახელმწიფოს იდეა, რომელიც არის ერთი მთლიანობა, როგორც ერთი სხეული და ამ სხეულის იდეოლოგიური წარმართველი არის გონება, ანუ ბელადი და ყველა სხვა დანარჩენი შემადგენელი ნაწილი არის ინსტრუმენტი იმისთვის, რომ სახელმწიფომ გამართული ფუნქციონირება შეძლოს. ამის შემდეგ ცოტა უფრო მოგვიანებით კიმ ჯონგ ილის დროს ეს ხედვა გადაიზარდა ეგრეთ წოდებულ მილიტარიზმის აღზევებაში, თუმცა ჯუჩეს იდეა
დარჩა ერთ-ერთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და სახასიათო განსაზღვრელად იმის დასახასიათებლად თუ რა ტიპის რეჟიმი არსებობს ჩრდილოეთ კორეაში და საერთოდ როგორია ზემოდან ქვემოთ დამოკიდებულება ხელისუფლებისა საკუთარი მოსახლეობისად. კი ბატონო. საინტერესოა რომ თავიდანვე იყო სამხედრო თვალსაზრისით გაძლიერების თემა და სამხედრო ინდუსტრიაზე აქცენტის გაკეთება თუ ეს უკვე შემდგომ პერიოდში შემოვიდა, ჯუჩეს შემდეგ შემოვიდა. სამხედრო მიმართულებით რესურსების გადანაწილება ჩრდილოეთ კორეისთვის მუდმივად პრიორიტეტული იყო განსაკუთრებით კორეის ომის შემდეგ, იმიტომ რომ ეს დაძაბულობა ნახევარკუნძულზე ნარჩუნდებოდა და შესაბამისად ეს უსაფრთხოების გამოწვევები თავის როლს ამჩნევდა მათ შორის თავდაცვის და უსაფრთხოების პოლიტიკაზე, რომლის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილიც არის შესაბამისი ტექნიკური აღჭურვილობა. თუმცა როგორც წესი, ჩრდილოეთ კორეის სამხედრო შესაძლებლობები დიდწილად დამოკიდებული იყო ხოლმე იმ ინვენტარზე, იმ დახმარებაზე, რასაც ჩრდილოეთ კორეა იღებდა საბჭოთა კავშირიდან და ამ თვალსაზრისითაც ძალიან იყო დამოკიდებული ჩრდილოეთ კორეა საბჭოთა კავშირზე. თუმცა დროთა განმავლობაში და განსაკუთრებით ტენდენცია იმის, რომ ჩრდილოეთ კორეამ დაინახა აუცილებლობა და საჭიროება დამოუკიდებლად ეწარმოებინა მნიშვნელოვანი სტრატეგიული შეიარაღება გაჩნდა დაახლოებით 80-იანი წლების დასაწყისიდან და ამ პერიოდიდან მოყოლებული უკვე ვხედავთ, რომ გამალებული შეიარაღება მიმდინარეობს რეალურად ჩრდილოეთ კორეის, თავად იწყებს ამ ინდუსტრიის განვითარებას, აყავს ეს უმაღლეს დონეზე, იწყებს ასევე მუშაობას ბირთვულ პროგრამაზე, რასაც წარმატებით ასრულებს ოდნავ მოგვიანებით და საბოლოოდ ჩრდილოეთ კორეა ხდება ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი არმიის მქონე შეიარაღებული სახელმწიფო, რომელსაც ბევრი სხვადასხვა მიმართულებით აქვს შესაძლებლობა, სამხედრო შესაძლებლობა. კი ბატონო. ძალიან საინტერესოა თვითონ ვისაუბროთ კიმების დინასტიაზე. ჩვენ სახეზე გვაქვს სამი თაობა კიმების. რითი განსხვავდებიან ერთმანეთისგან თუ ერთი საერთო პოლიტიკის მატარებელია ეს სამივე თაობა? ჩრდილოეთ კორეაში არსებული ხელისუფლების მოწყობა გულისხმობს თაობიდან თაობაზე გადასვლას ხელისუფლების და ასევე პიროვნების კულტის მიდგომას ეფუძნება. კიმ ილ სუნგი, რომელიც იყო დამფუძნებელი მთელი ამ სისტემისა, აბსოლუტურად განსხვავებული სიდიადით არის შეფასებული ჩრდილოეთ კორეის პოლიტიკურ სისტემაში. მისი შვილი, მისი სამართალმემკვიდრე, რომლის სახელთანაც არის დაკავშირებული ჩრდილოეთ კორეის ბირთვული პროგრამის განვითარება, ასევე პატივსაცემი ფიგურაა, თუმცა ეს რანჟირება და მათ გავლენებს და ასევე საზოგადოებრივ კეთილდღეობა, საზოგადოებრივ დაფასებას შორის მაინც არსებობს. რაც შეეხება კიმ ჯონგ უნს, რომელსაც ალბათ ყველაზე უფრო მეტად გაუჭირდა ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ საკუთარი გავლენების დამყარება და შემდეგ შენარჩუნება, კიმ ჯონგ უნის შემთხვევაში ცოტა უფრო მეტად მტკივნეული იყო გადასვლა ახალ მმართველობაზე, არ ყოფილა იმდენად კომფორტული, რამდენადაც მაგალითად კიმ ილ სუნგის შემდეგ ხელისუფლების ჩანაცვლება მოხდა. კიმ ჯონგ უნის შემთხვევაში რამდენიმე პრობლემა იყო და მთავარი პრობლემა იყო ის, რომ ის ჩრდილოეთ კორეაში არ ცხოვრობდა. საკუთარ დედასთან ერთად შვეიცარიაში აქვს გატარებული მთელი თავისი ბავშვობა და ახალგაზრდობა. შესაბამისად, ჩრდილოეთ კორეაში არ ყავდა დასაყრდენი გარემოცვა, მათ შორის საკუთარი სოციუმი, რომელიც მაგალითად მანამდე მამამის ჩამოყალიბებული ჰქონდა სკოლაში ან საუნივერსიტეტო სივრცეში. ამ ახლო გარემოცვის არარსებობამ გამოიწვია ის, რომ კიმ ჯონგ უნს დაჭირდა ძალიან ესეთი მკაცრი რეპრესიების გამოყენება იმისთვის, რომ
რომ ერთის მხრივ შეერჩია მისი ერთგული გარემოცვა და მეორეს მხრივ ეჩვენებინა საკუთარი ძალა და შესაძლებლობა იმის, რომ არსებულ პოლიტიკურ ელიტაზე მას შეეძლო გავლენის მოხდენა, მათ შორის მათი სიცოცხლის მოსპობის გზით. და ამ თვალსაზრისით აი ეს ტრანზიცია, ეს გადასვლა კიმ ჯონგ უნის ხელისუფლებაზე 2011 წელს იყო გამორჩეული და განსხვავებული ყველა იმ მანამდე არსებული პრაქტიკისა, თუმცა დროთა განმავლობაში მან მოახერხა, რომ საკუთარი თავი იდეოლოგიური თვალსაზრისით დაეყენებინა მამამისის და ბაბუამისის გვერდით, იმიტომ რომ კიმ ჯონგ უნი დღეისათვის ძალიან ესეთი ხელშეუხებელი მმართველია ჩრდილოეთ კორეულ რეალობაში, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც მისი ნახევარ-ძმა 2017 წელს საკმაოდ საეჭვო ვითარებაში დაიღუპა მალაიზიის აეროპორტში და ამ მკვლელობასაც უკავშირებენ ჩრდილოეთ კორეას, თუმცა კიმ ჯონგ უნის შემთხვევაში მან მოახერხა საკუთარი პიროვნების გარშემო პოლიტიკური ელიტის კონსოლიდაცია და ძალიან ისეთი სტაბილური მმართველი აღმოჩნდა ამ თვალსაზრისით უკვე ვაკვირდებით აგერ ამდენი წელია. კი. შეგვიძლია ჩავშალოთ თითო კიმის, ასე ვთქვათ, მმართველობა. ძირითადი თეზისები, ამომავალი წერტილები, მათი მმართველობა რითითაც შეიძლება განისაზღვროს. რა პოლიტიკების გატარებას ცდილობდნენ, რა მიმართულებებს აძლევდნენ პრიორიტეტს შიდა და საერთაშორისო დონეზე? კიმ ილ სუნგის შემთხვევაში მთავარი განსაზღვრელი მისი პოლიტიკისა იყო ჯუჩეს იდეოლოგია და ამის პარალელურად უნიფიკაციის პოლიტიკა, რომელსაც ის საკუთარი ცხოვრების ბოლომდე გარდაცვალებამდე ძალიან ისე აქტიურად მისდევდა შიდა პოლიტიკური თვალსაზრისით. მისი მმართველობის სქემა და მოდელი ემყარებოდა პიროვნების კულტის მოდელს, შესაბამისად ძალიან დიდ მსგავსებით ხასიათდებოდა მაგალითად საბჭოთა კავშირის გამოცდილებიდან სტალინის კულტთან მიმართებით. მისი შვილი კიმ ჯონგ ილი, რომელმაც მამამისი ჩაანაცვლა 90-იანი წლების დასაწყისში გარდაცვალების შემდეგ, სწორედ მის სახელს უკავშირდება გამალებული შეიარაღება, ეგრეთ წოდებული სონგუნის პოლიტიკის წარმოება, რომლის მთავარი შინაარსი იყო ის, რომ ჩრდილოეთ კორეას სწორება უნდა მოეხდინა სამხედრო სიძლიერეზე და სამხედრო ძალა და ძლიერება იქნებოდა შემდეგ განსაზღვრელი საზოგადოებრივი კეთილდღეობისა, ანუ მთავარი პრიორიტეტი სახელმწიფომ დაისახა სამხედრო ძალის და ძლიერების გაზრდა და სწორედ აი ამ პერიოდში მოხდა ჩრდილოეთ კორეის გარდაქმნა ბირთვულ სახელმწიფოდ, რაც შეეხება კიმ ჯონგ უნს, რომელმაც მამამისი 2011 წელს ჩაანაცვლა, კიმ ჯონგ უნის შემთხვევაში მთავარი პრიორიტეტი საგარეო პოლიტიკურ დისკურსზე, რა თქმა უნდა, მან შეინარჩუნა სამხედრო ძლიერების ნაწილი, მაგრამ ასევე მისი პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი იყო ცდილობა იმისა, რომ ჩრდილოეთ კორეა აღიარებული იყოს როგორც ბირთვული სახელმწიფო და შესაბამისი დამოკიდებულებით სარგებლობდეს საერთაშორისო სისტემაში. ეს რაღაცნაირად იმიჯის შექმნა და გავლენების დამყარება და გამტკიცება, ასევე ლეგიტიმაციის საკითხი ჩრდილოეთ კორეის როგორც ბირთვული სახელმწიფოსი არის ძირითადი განსაზღვრელი კიმ ჯონგ უნის პოლიტიკის და მისი საგარეო პოლიტიკური ქმედებებისა. თუ ესე შევხედავთ, რაც შეეხება ქვეყნის შიგნით არსებულ მდგომარეობას, კიმ ჯონგ უნიც აბსოლუტურად მიყვა იმ ტრადიციას, რაც დაამკვიდრა მანამდე მისმა ორმა წინამორბედმა, ძალიან ესეთი მკაცრი დიქტატორული ხელი, რომელიც ერევა აბსოლუტურად ყველა ასპექტში და ყველა სფეროში ადამიანის ცხოვრებისა და ამ შეზღუდვებით ახდენს მათ ეფექტიან მართვას. კი ბატონო. ძალიან ბევრი მითი და ლეგენდა ვრცელდება ჩრდილოეთ კორეაზე, რაც ბუნებრივი არის ძალიან ჩაკეტილი საზოგადოებისთვის და საინტერესოა მაყურებელს აუხსნათ რეალურად შიგნით პოლიტიკური და სოციალური სიტუაცია. ამ ეტაპზე რა სიტუაცია არის? რეალურად არის თუ არა ის ტოტალიტარული და რაღაც მითები რო არის, რომ მასობრივი შიმშილები,
და ხალხის დახოცვა, ციხეებში გამოკეტვა. აი ეს თემები რაც ხშირად ასოცირდება ჩრდილოეთ კორეასთან, რამდენად შეესაბამება რეალობას და რამდენად ზის დღევანდელ სოციალურ პოლიტიკურ ცხოვრებაში. ძალიან ლოგიკურია ის ფაქტი, რომ საზოგადოების ცნობიერება ჩრდილოეთ კორეასთან დაკავშირებულ საკითხებზე არის კი ბატონო ერთგვარი მითოლოგიური, იმდენად რამდენადაც ინფორმაცია, რომელსაც ვიღებთ ჩრდილოეთ კორეის შესახებ, არის ძალიან ლიმიტირებული. ნებისმიერი სხვა სახელმწიფოს შემთხვევაში ჩვენ თუ შეგვიძლია რომ მოვიპოვოთ მარტივად ინფორმაცია, ჩრდილოეთ კორეის შემთხვევაში ძალიან ლიმიტირებულია როგორც პოლიტიკური დოკუმენტების ან ქვეყნის მოწყობასთან დაკავშირებულ ნიუანსებზე ინფორმაცია, ასევე მოგზაურობაც ძალიან რთულია ადამიანებისთვის, ვისაც სურს რომ საკუთარი თვალით ნახოს ის თუ რა სიტუაციაა ჩრდილოეთ კორეაში, ან მეორე ალტერნატიული მიდგომაა, რომ მოგზაურობის შემთხვევაშიც კი ხედავ აბსოლუტურად განსხვავებულ სურათს, ვიდრე რეალობა. შესაბამისად, ინფორმაცია, რომელსაც ვიღებთ ჩრდილოეთ კორეაზე, ეფუძნება ორ მთავარ წყაროს. ერთი არის იმ ადამიანების მიერ მოყოლილი ამბები და შემდეგ ამ ინფორმაციის ურთიერთშედარება და რეკონსტრუირება სიტუაციის, რომლებიც გამოიხსნენ ჩრდილოეთ კორეიდან და ამაზე მუშაობს როგორც სამხრეთ კორეა, ისე ამერიკის შეერთებული შტატები და გაერთიანებული ერების ორგანიზაცია, რომ მათ მიერ მოწოდებული ინფორმაცია გადამოწმებადი იყოს, შედარებული იყოს ერთმანეთთან და მეტი სიზუსტით გავრცელდეს და მეორეს მხრივ არის შემთხვევები, როდესაც ინფორმაციის წყარო ხდება ასევე სატელიტური ფოტოები. აი მაგალითად თქვენ ახსენეთ ბანაკები. ხო, ბანაკების არსებობა ჩრდილოეთ კორეაში დასტურდება ერთის მხრივ, როგორც ჩრდილოეთ კორეიდან გამოქცეული ადამიანების მიერ მოყოლილი ინფორმაციით, ასევე სატელიტური სურათებით, რომელიც გვიქმნის სურათს რა ტიპის გამოსასწორებელი ბანაკები ან იძულებითი შრომის ბანაკები არსებობს ჩრდილოეთ კორეაში. და ეს პრაქტიკა ნამდვილად მოქმედებს ამ ქვეყანაში. ადამიანის უფლებრივი მდგომარეობით რომ დავიწყოთ, ბუნებრივია ვიცით რომ შეზღუდულია რელიგიის თავისუფლება, ესეც იდეოლოგიური, კომუნისტური იდეოლოგიური წანამძღვრებიდან გამომდინარეობს. ვიცით რომ ჩრდილოეთ კორეელებს შეზღუდული აქვთ გადაადგილების თავისუფლება და მნიშვნელოვანი ნიუანსია ის, რომ გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა ვრცელდება არა მხოლოდ ქვეყნის დატოვებაზე, არამედ ქვეყნის შიგნით გადაადგილებაზე, განსაკუთრებით თუ საქმე ეხება დედაქალაქში ჩასვლას, იმიტომ რომ როგორც არათანაბარი განაწილების მქონე სახელმწიფო ფხენიანში ძირითადად კონცენტრირებულები არიან პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლები, ანუ დამსახურებაზე დაფუძნებული მიდგომაა ფხენიანში ცხოვრებისთვის. მნიშვნელოვანია, რომ რეჟიმთან დაახლოებული ინდივიდი იყო, ან უშუალოდ მის სამსახურში იყო. შესაბამისად, ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ დედაქალაქის მიღმა, სპეციალური ნებართვის აღება ჭირდებათ იმისთვის, რომ გადაადგილდნენ დედაქალაქში და უკან. ესე ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი და თვალსაჩინო ნიუანსია. ამის მიღმა, რაც შეეხება სადამშრალო ღონისძიებებს, რასაც იყენებს რეჟიმი საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ, ამ თვალსაზრისით გვაქვს რამდენიმე შემთხვევა უახლოეს წარსულში, როდესაც სიკვდილით დასჯის შემთხვევებიც დაფიქსირდა. ვიცით რომ ესეც მიღებული და დამკვიდრებული პრაქტიკაა. სიხშირეზე ინფორმაცია ბუნებრივია ოფიციალური წყაროებიდან არ გვაქვს, იმიტომ რომ ჩრდილოეთ კორეა ამ ინფორმაციას არ ასაჯაროებს. და ძალიან დიდი ხანია ჩრდილოეთ კორეის ტერიტორიაზე ასევე არ უმუშავია გაერთიანებული ერების ორგანიზაციის წარმომადგენლობას, რომელიც გვეტყოდა დაახლოებით რა ტიპის სიტუაციასთან გვაქვს საქმე, რა სიმძიმის სიტუაცია ჩრდილოეთ კორეაში. თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი კიდევ არის ის, რომ მაგალითად ჩრდილოეთ კორეაში არსებობს პრაქტიკა, როდესაც დანაშაული სამი თაობით ისჯება.
შესაბამისად ბაბუის მიერ ჩადენილი დანაშაულის გამო შეიძლება შვილიშვილი დაიბადოს იზოლებითი შრომის ბანაკში. ეს პრაქტიკაც ვიცით, რომ ფუნქციონირებს ყოველ შემთხვევაში 2013 წლისთვის ქონდა ინფორმაცია, რომ ეს პრაქტიკა დამკვიდრებული მიღებული პრაქტიკა იყო, განსაკუთრებით ძიმე დანაშაულებისთვის და ძიმე დანაშაულად ითვლება რეჟიმის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული, ბუნებრივია აქ თავისუფალი სასამართლოს პირობებზეც არ შეიძლება ვისაუბროთ, ამიტომ დასაბუთება იმის, რომ ადამიანები მართლა ჩადენილი დანაშაულის გამო ისჯებიან, ასევე ძალიან არამყარია. ამის პარალელურად საკვები ჩრდილოეთ კორეაში გამოიყენება როგორც პოლიტიკური გავლენის ინსტრუმენტი, ერთგვარი დამსახურებაზე დაფუძნებული მიდგომაა ჩამოყალიბებული ვაუჩერული სისტემა, სადაც ადამიანები რეჟიმისადმი ლოიალობით იმსახურებენ წვდომას დამატებით რესურსებზე, მათ შორის საკვებ რესურსებზე. ეს მდგომარეობა პერიოდულად იცვლება ხოლმე, დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად მძიმე წელი უდგას ჩრდილოეთ კორეას და სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა ტიპის მიდგომები არსებობს ხოლმე, თუმცა მაგალითად 90-იანი წლების დასაწყისში, მაშინ, როდესაც ჩრდილოეთ კორეა მარტო დარჩა და ამას დაემთხვა, ესე უიღბლოდ, გვალვის 2 წელი ზედიზედ ბრინჯის მოსავალი აბსოლუტურად განადგურდა, მაშინ რეჟიმი ძალიან აქტიურად იყენებდა საკვებ რესურსებს, რომელიც ისედაც ლიმიტირებული იყო საკუთარ მოსახლეობაზე გავლენის გასაძლიერებლად. კი ბატონო. ძალიან სავალალო სიტუაცია არის და ჩვენ წინა ეპიზოდშიც და ეხლაც ვახსენეთ, რომ თავიდან ომის შემდეგ ეს ინდუსტრიული ბაზა თვითონ ჩრდილოეთ კორეას დარჩა, მაშინ როდესაც სამხრეთ კორეა ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი ქვეყანა შეიქმნა, ასე ვთქვათ, რეგიონში, მაგრამ 80-იანებში, 90-იანებში ეს ამოტრიალდა ეს სიტუაცია და სამხრეთ კორეამ გაასწრო ჩრდილოეთ კორეას და პირიქით ჩრდილოეთ კორეამ თითქოს კი არ გაანიავა, მაგრამ ვერ აითვისა და ვეღარ შეძლო ამ სიტუაციის განვითარება და როგორ წარიმართა ჩრდილოეთ კორეის ეკონომიკა, რაზე იყო დაფუძნებული იმ პერიოდში, როდესაც სამხრეთ კორეამ უკვე მოახერხა და ტექნოლოგიური და სხვადასხვა ტიპის ინვესტიციებით გაასწრო ეკონომიკური განვითარებით. ბევრი ალტერნატიული ახსნა შეიძლება მოვუფიქროთ ამ მოვლენას და ამ ფაქტს, მაგრამ ჩემი შეფასებით აქ იყო 2 მნიშვნელოვანი ფაქტორი. ერთი ამ პერიოდში საბჭოთა კავშირის მხრიდან შესუსტებული დახმარება, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირს თავისი პრობლემები ჰქონდა 80-იანი წლების დასაწყისიდან, რაც შეეხება მეორე მიზეზს, ეს იყო ერთგვარი ლოგიკური დაღმასვლა იმ ეკონომიკური სისტემისა, რაც ჩამოყალიბდა მანამდე ჩრდილოეთ კორეაში კომუნისტური იდეოლოგიის ბაზისზე. და ხელისუფლება, ჩრდილოეთ კორეის ხელისუფლება არ იყო მზად იმისთვის, რომ დრამატული ცვლილებები განეხორციელებინა. რამდენად ეფექტური იქნებოდა ეს დრამატული ცვლილებები მეორე საკითხია, მაგრამ ჩრდილოეთ კორეის ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ კორეის ომის შემდეგ არჩეული კურსი გაეძლიერებინა და არ აღმოჩნდა მზად ცვლილებებისთვის. აი თუ შევადარებთ იგივე 80-იან წლებში სამხრეთ კორეაში განვითარებულ მოვლენებს, 80-იან წლებში სამხრეთ კორეის ეკონომიკის ზრდის პარალელურად ასევე ჰქონდა ძალიან ძლიერი დემოკრატიზაციის ტალღის პროცესი, რომელმაც შედეგად მოიტანა მათ შორის პოლიტიკური ცვლილებები. თუმცა სამხრეთ კორეელ ხალხს ასევე ჰქონდა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი თავგანწირვის მახასიათებელი, რაც ჩრდილოეთ კორეაში ნაკლებად ფიქსირდებოდა. ამ თავგანწირვის მახასიათებელში რას გულისხმობ? მაგალითად, როდესაც
აზიის ფინანსური კრიზისი მოხდა 1997 წელს. სამხრეთ კორეელებმა ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს იმაში, რომ საკუთარი ქვეყნის ეკონომიკა თავადვე გადაერჩინათ. ეს წვლილი ძირითადად ეფუძნებოდა იმ მოხალისეობრივ ჩაბარებას ოქროს ნივთებისა, რომლებიც ადამიანებს პირად საკუთრებაში გააჩნდათ. ადამიანები მიდიოდნენ ეროვნულ ბანკში და აბარებდნენ პირად საკუთრებაში არსებულ ოქროს ნივთებს იმისთვის, რომ ქვეყნის ეკონომიკა არ დაზიანებულიყო ეკონომიკური კრიზისის შედეგად, ისე როგორც რეალურად დაზიანდებოდა. ეს რაღაც აზროვნების კულტურა, რაც გამოავლინა სამხრეთ კორეულმა საზოგადოებამ, გამომდინარეობდა იმ ხაზზე, რომელიც გაევლო სამხრეთ კორეაში, რომ ქვეყნის ეკონომიკური განვითარება არის განმსაზღვრელი სახელმწიფოს წარმატებისა. თუ არ იქნება სამხრეთ კორეის ეკონომიკა ძლიერი, მაშინ ვერ გახდება სამხრეთ კორეა ძლიერი, ვერ გაუწევს კონკურენციას ვერ ჩრდილოეთ კორეას, ვერც იაპონიას და ასე შემდეგ, ხო? და აქ ინდივიდუალური პასუხისმგებლობა მოქალაქეების მხრიდან ძალიან ნათლად ჩანდა. მსგავსი ტიპის ტენდენცია ჩრდილოეთ კორეაში არ ყოფილა და ჩრდილოეთ კორეაში ძალიან მარტივად, ძალიან სწრაფად სწორება მოხდა გამალებულ შეიარაღებაზე და ესეც ბუნებრივია ნეგატიურად აისახა ეკონომიკურ განვითარებაზე, იმიტომ რომ ის მოგება ფინანსები, რომელიც შეიძლებოდა გადამისამართებულიყო ერთის მხრივ ეკონომიკურ მოდერნიზაციაზე და მეორეს მხრივ სოციალური პირობების გაუმჯობესებაზე საკუთარი მოსახლეობის, ერთპიროვნულად გადამისამართდა სამხედრო წარმოების გაძლიერებაზე, რასაც ბუნებრივია ვერ გაუძლო ისეთი წარმატები ჩრდილოეთ კორეის ეკონომიკამ, როგორც იმედოვნებდნენ კიმების დინასტიის მესვეურები. კი ბატონო. საინტერესოა თვითონ ჩრდილოეთ კორეა არის პრაქტიკულად სრულიად იზოლირებული სახელმწიფო, მათ შორის ეკონომიკური თვალსაზრისით მოწინავე იყო სანქციების მხრივ, ვაჭრობის მიმართულებით სერიოზული შეზღუდვები არის, თუმცა როგორც ჩანს ხერხდება სხვადასხვა ტიპის ეკონომიკური აქტივობები. ეს ეკონომიკური აქტივობები, რა ტიპის ეკონომიკურ აქტივობებზე არის საუბარი, რა ტიპის ვაჭრობაში არის ჩართული ჩრდილოეთ კორეა და რამდენად შეესაბამება, რამდენად ხელს უწყობს რეჟიმის სტაბილურობას ეს ეკონომიკური აქტივობები. ჩრდილოეთ კორეის წინააღმდეგ დაკისრებული საერთაშორისო სანქციები არ არის ახირება ამ სახელმწიფოებისა. ჩრდილოეთ კორეის წინააღმდეგ დაკისრებული ეკონომიკური სანქციები არის საპასუხო ნაბიჯები ჩრდილოეთ კორეის ბირთვულ პროგრამაზე. შესაბამისად, შეზღუდვების სანქციები, რომელიც დაუწესა საერთაშორისო საზოგადოებამ, მათ შორის დაწესებულია გაეროს უშუალობის საბჭოს ეგიდით და ამ სანქციების ძალაში შესვლას სჭირდება გაეროს მოწყობიდან გამომდინარე, როგორც რუსეთის, ასევე ჩინეთის ვეტოს თავიდან აცილება, როგორც მინიმუმ, ხო? ამით იმის თქმა მინდა, რომ სანქციები, რომელიც დაწესებულია ჩრდილოეთ კორეაზე, ამავე დროს დადასტურებულია ჩინეთის და რუსეთის მიერ, სხვა შემთხვევაში ისინი ვეტოს დაადებდნენ ამ სანქციებს და შესაბამისად ვერ მოხერხდებოდა მის ესე გაეროს ფორმატში ამუშავება. თუმცა, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის და ჩინეთის შეერთებულები არიან ყველა იმ მნიშვნელოვან სანქციებს, რომელიც ჩრდილოეთ კორეის სხვადასხვა ბირთვულ ცდას მოყვა პასუხად, საბოლოო ჯამში მაინც მივდივართ იქამდე, რომ მთავარი სავაჭრო პარტნიორები, რომელიც ჩრდილოეთ კორეას ყავს, არიან ჩინეთი და რუსეთი. ეს სავაჭრო კავშირები არის სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა ხასიათის, მაგალითად რუსეთ-უკრაინის ომამდე, როგორც წესი, უფრო მჭიდრო იყო კავშირი ჩინეთს და ჩრდილოეთ კორეას შორის, ახლა გაძლიერდა ურთიერთობები რუსეთს და ჩრდილოეთ კორეას შორის, და ამ თვალსაზრისით ერთგვარი დივერსიფიცირების შესაძლებლობა გაუჩნდა ჩრდილოეთ კორეას საკუთარი შემოსავლისა და ამის მიღმა, ამ სავაჭრო ურთიერთობების მიღმა, რომელიც ამ ორ სახელმწიფოსთან აკავშირებს, ჩრდილოეთ კორეა ასევე ეძებს და საკმაოდ წარმატებითაც გზებს დამატებითი შემოსავლის მისაღებად და ეს დამატებითი შემოსავალი არის არალეგალური აქტივობები, იქნება ეს კიბერსივრცეში აქტივობები, იქნება ეს ნარკოტიკებით ვაჭრობა თუ ასე შემდეგ. და ამ თვალსაზრისით ჩრდილოეთ კორეა
ძალიან პრობლემური სახელმწიფოა საერთაშორისო სისტემაში. ჩვენ როცა ჩრდილოეთ კორეის საფრთხეზე ვსაუბრობთ, ხოლმე როგორც წესი ყურადღებას ვამახვილებთ და აბსოლუტურად ლეგიტიმური მიზეზებიდან გამომდინარე ჩრდილოეთ კორეის ბირთვულ პროგრამაზე. მაგრამ ამ ბირთვული პროგრამის მიღმა სხვა კრიმინალური აქტივობები, რომელსაც ჩრდილოეთ კორეა ეწევა, ასევე ძალიან დამაზიანებელია საერთაშორისო საზოგადოებისთვის. და ერთ-ერთი ასეთი მიმართულება არის დამატებითი შემოსავლის მიღების მიზნით არალეგალური აქტივობები კიბერსივრცეში და კიბერსივრცეს მიღმა. ესეთი შეფასება არსებობს ჩრდილოეთ კორეის მიმართულებით, რომ ჩრდილოეთ კორეა ფუნქციონირებს როგორც კარგად ორგანიზებული კრიმინალური დაჯგუფება და არა სახელმწიფო. ვიქტორ ჩას შეფასება ესეთი და ძალიან კარგად აღწერს იმ რა ხასიათსაც ავლენს ჩრდილოეთ კორეა საერთაშორისო სისტემაში, რა ტიპის ქმედებებითაც არის ცნობილი. და ამ თვალსაზრისით არა მარტო რეგიონული სახელმწიფოებისთვის, ახლა სამხრეთ კორეა და იაპონია ძალიან ხშირად აპერირებენ ამ თემაზე, მაგრამ განსაკუთრებით კიბერ აქტივობების თვალსაზრისით საფრთხეს უქმნის მათ შორის მისგან ტერიტორიულად დაშორებულ სახელმწიფოებსაც. საინტერესოა. ეს შავი ბაზარის შემოსავლები, იარაღის ექსპორტი, ნარკოტიკები, კიბერქურდობა, ასე შემდეგ. ეს ყველაფერი, კიბერქურდობა შეიძლება ჩრდილოეთ კორეიდან დედამიწის ნებისმიერ წერტილში განახორციელო, მაგრამ დანარჩენი აქტივობები, არალეგალური აქტივობები გარკვეულ ლოჯისტიკურ მხარდაჭერას მოითხოვს. შეუძლებელია, რომ უცებ ევროპაში გაჩნდეს ჩრდილოეთ კორეიდან რაღაც ტერიტორიის გავლის გარეშე და არიან თუ არა მისი მეზობელი სახელმწიფოები ჩართული ან შემჩნეული ამ არალეგალურ აქტივობაში ჩართულები თუ როგორც რუსეთი ნავთობს ყიდის ჩრდილოვანი ფლოტით, ესეთი ამოუცნობი გემები დაცურავენ ჩრდილოეთ კორეიდან და დედამიწის სხვადასხვა წერტილებში მიაქვთ. ჩრდილოეთ კორეას სახმელეთო საზღვარი აქვს სამ სახელმწიფოსთან, ხო? სამხრეთ ნაწილში სამხრეთ კორეა, ჩინეთი და რუსეთი. სამხრეთ კორეის შემთხვევაში 38 პარალელი და დემილიტარიზებული ზონა ალბათ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უფრო კარგად დაცული სივრცეა, როგორც ჩრდილოეთ კორეის მხრიდან, ასევე სამხრეთ კორეის მხრიდან. შესაბამისად და თანამშრომლობაც ამ თვალსაზრისით სამხრეთ და ჩრდილოეთ შორის გამორიცხულია. შესაბამისად, თუ საუბრობთ არალეგალურ ვაჭრობაზე და შავ ბაზრებზე, ერთადერთი სახმელეთო დამაკავშირებელი გზა, რომელიც შეიძლება არსებობდეს ჩრდილოეთ კორეასა და დანარჩენ მსოფლიოს შორის, გადის ან რუსეთზე, ან ჩინეთზე. ამ თვალსაზრისით და მისი სავარაუდო პარტნიორების თვალსაზრისით, ასევე ძალიან ლიმიტირებულია დაზუსტებული ინფორმაცია და ცოდნა იმის შესახებ, თუ როგორ ოპერირებს ეს ქსელები. თუმცა ჩრდილოეთ კორეის პარტნიორების სია არ შემოიფარგლება მხოლოდ მისი უშუალო მეზობლებით. აქ შეგვიძლია ვისაუბროთ განსაკუთრებით ირანზე, ასევე შეგვიძლია ვისაუბროთ სირიაზე და უფრო ადრე 80-იან წლებში შეგვეძლო რომ ვისაუბრა ეგვიპტეზე და შემდგომ პაკისტანზე. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ამ თემებზე. ანუ რა მიმართულებით არის თანამშრომლობა ამ ქვეყნებს შორის? ანუ ჯერ ეგვიპტე და პაკისტანი ძალიან საინტერესოა 80-იანი წლები თქვი თუ არ ვცდები. რა მიმართულებით იყო თანამშრომლობა და პარტნიორობა ამ ქვეყნებს შორის? როდესაც ჩრდილოეთ კორეაში გაჩნდა სურვილი იმისა, რომ გაეძლიერებინათ საკუთარი შეიარაღება, დაიწყეს მუშაობა ბალისტიკური რაკეტების ტექნოლოგიის დამუშავებაზე და ამ ტექნოლოგიის დამუშავება უკავშირდება ეგვიპტიდან ჩრდილოეთ კორეაში მოხვედრილ ტექნოლოგიას, რომელიც შემდეგ ჩრდილოეთ კორეამ გაუმჯობესა და თარგმნა ეგრეთ წოდებულ ნოდონგის ბომბად, რომელიც არის საშუალო დაფარვის ბალისტიკური რაკეტა. თუ დავუჯერებთ ჩვენს ხელთ არსებულ ინფორმაციას, ეს ტექნოლოგია საბჭოთა კავშირიდან მოხვდა ეგვიპტეში და შემდეგ ეგვიპტიდან ტრანსპორტირდა ჩრდილოეთ კორეაში და ჩრდილოეთ კორეიდან შემდეგ გავრცელდა როგორც ირანში, ასევე პაკისტანში და რამდენიმე პროტოტიპი შეიქმნა ამ
ბალისტიკური რაკეტის ამ ორ ქვეყანაში. ამის შემდეგ იარაღით ვაჭრობა, როგორც ძალიან ისეთი კარგად გამოვლენილი პრაქტიკა მთელი 80-იანი და 90-იანი წლების დასაწყისში არსებობდა ამ თვალსაზრისით ამ აქტორებს შორის. ჩრდილოეთ კორეის შემთხვევაში სპეციალური სანქციებიც კი დაუწესდა მას იმისთვის, რომ პაკისტანს ამარაგებდა ამ ტექნოლოგიებით 90-იანი წლების დასაწყისში. ჩვენ რამდენიმეჯერ ვახსენეთ ბირთვული პროგრამა და რა იყო ამ ბირთვული პროგრამის საწყისი? რამე განსაკუთრებული ცვლილებები უსაფრთხოების გარემოდან გამომდინარე, როგორც ხვდები, არ მომხდარა და რა იყო იმის მაინიცირებელი, რომ ჩრდილოეთ კორეამ გადაწყვიტა, რომ საერთაშორისო წნეხის ქვეშ მოქცეოდა დააწესებოდა მას ძალიან ძლიერი სანქციები და ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ, რომ რუსეთმა და ჩინეთმაც მოაწერეს ამ სანქციებს ხელი, შეუძლებელია ვივარაუდოთ, რომ ჩინეთმა და რუსეთმა წინასწარ არ გააფრთხილეს ჩრდილოეთ კორეა იმის შესახებ, რომ ეს სანქციები იქნებოდა, ანუ ისინი გამიზნულად და გათვითცნობიერებულად წავიდნენ ამაზე და რა იყო ის გადამწყვეტი მოვლენა, რამაც გადააწყვეტინა ამათ, რომ ბალისტიკურ რაკეტებზე ბირთვულ იარაღზე ემუშავათ. ბევრი სხვადასხვა მიზეზის იდენტიფიცირება შეიძლება, რომლებიც ურთიერთგამომრიცხავები არ არიან და თანადროულად მოახდინეს გავლენა გადაწყვეტილების მიღებაზე. თუმცა, რომ გავყვეთ ქრონოლოგიას ამ ბირთვული პროგრამის განვითარებისა, ჩრდილოეთ კორეა 1985 წელს შეუერთდა ბირთვული იარაღის გავრცელებლობის შესახებ ხელშეკრულებას, ეგრეთ წოდებულ NPT-ს, რომელთაც აიღო ვალდებულება და უარი თქვა ბირთვულ იარაღზე. ამის შემდეგ ეს აღიქვა დანარჩენი სამყაროს მიერ როგორც წინ გადადგმული ნაბიჯი, მას შემდეგ რაც ჩრდილოეთ კორეა მარტო დარჩა საბჭოთა კავშირის გარეშე, როგორც სამხრეთ კორეამ, ასევე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ორმა აქტორმა, რომელიც ყველაზე უფრო მეტად იყო დაინტერესებული ჩრდილოეთ კორეის პრობლემის მოგვარებით, დაინახეს შესაძლებლობა იმისა, რომ ჩრდილოეთ კორეასთან ურთიერთობების ნორმალიზება მოეხდინა. წინა ეპიზოდშიც ვისაუბრეთ იმ პოზიტიურ მოლოდინზე, რომელიც შექმნა გერმანიის გაერთიანებამ. დაახლოებით მსგავსი ტიპის სენტიმენტები არსებობდა სამხრეთ კორეაში და ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში და ეს ორი ქვეყანა ცდილობდა იმას, რომ ჩრდილოეთ კორეა რაღაცნაირად რეინტეგრირებული გაეხადათ საერთაშორისო სისტემაში ცივი ომის დასრულების შემდეგ. ეს იდეა მთლად მომხიბლავი არ ყოფილა ჩრდილოეთ კორეისთვის, იმიტომ რომ ძალიან კარგად იაზრებდნენ, მათ გაუჭირდებოდათ ძალაუფლების შენარჩუნება. რეჟიმს გაუჭირდებოდა იმ ფორმით არსებობა, რა ფორმითაც არსებობდა და ეს გახსნა მისი საერთაშორისო ურთიერთობების დამყარება სხვა სახელმწიფოსთან რეალურად პრობლემური შეიძლება აღმოჩენილიყო არა ჩრდილოეთ კორეელი ხალხისთვის, არამედ ჩრდილოეთ კორეის რეჟიმისთვის. რეალურად ბირთვული იარაღის ამ თვალსაზრისით შეგვიძლია აღვიქვათ როგორც უსაფრთხოების და ხელშეუხებლობის გარანტია, რომელიც კიმების დინასტიამ შექმნა იმისთვის, რომ ჩრდილოეთ კორეა ემართათ ყველა სხვა მნიშვნელოვანი ტიპის ცვლილების თავიდან ასაცილებლად. და ამ თვალსაზრისით ბირთვული შეიარაღება ასრულებს რეჟიმის უსაფრთხოების ფუნქციას. ამის მიღმა ბირთვული იარაღი ჩრდილოეთ კორეისთვის გახდა ერთგვარი სტატუსის განსაზღვრელი და თუ ჩრდილოეთ კორეის ინდივიდუალური ინტერესების მიღმა გავიხედებით, ბირთვული ჩრდილოეთ კორეა რამდენადაც შეიძლება საფრთხის შემცველი იყოს მათ შორის ჩინეთისთვის ან რუსეთისთვის, ბირთვული ჩრდილოეთ კორეა ასევე შეიძლება ძალიან კარგი, ბევრად უფრო ფუნქციური, ბუფერული ზონა იყოს მათი ინტერესების უფრო ეფექტიანად გასატარებლად საერთაშორისო სისტემაში. კი ბატონო, ძალიან საინტერესო არის და თვალსაჩინო არის, რომ რეჟიმმა გადაწყვიტა იზოლაციაში მოექცია ქვეყანა იმისთვის, რომ თვითონ გადარჩენილიყო და ხალხის და ქვეყნის ინტერესები ამ ყველაფერს გადააყოლა და მოდი ვისაუბროთ
ჩრდილოეთ კორეის ურთიერთობებზე, მის მეზობლებთან და გლობალურ მოთამაშეებთან. ჯერ ბირთვული იარაღის მიმართულებით, იმიტომ რომ არ ვიცი მე რამდენად რეალურია, რომ ჩრდილოეთ კორეამ დამოუკიდებლად განავითაროს ბირთვული იარაღი და ვინმე რომელი ქვეყნები იყვნენ თუ არა ზოგადად ჩართული ამ პროგრამაში, მხარდაჭერაში, იმიტომ რომ ექსპერტები საიდანღაც ხომ და მოვიდნენ დარწმუნებული ვარ ჩრდილოეთ კორეას რაღაც საოცარი საგანმანათლებლო სისტემა არ ქონდა, რომ ბირთვული ფიზიკოსები შეექმნა, რომლებიც ამაზე იმუშავებდნენ და საიდან წამოვიდა ეს ყველაფერი იმპორტზე საიდან შემოვიდა და რა ქვეყნების ინტერესები თამაშობდა აქ ძირითად როლს. ამასთან დაკავშირებით ბევრი კითხვის ნიშანია. რეალურად ჩრდილოეთ კორეის ბირთვული პროგრამა და მისი განვითარება განსაკუთრებით გაძლიერდა 1994 წლის შემდეგ, მას შემდეგ, რაც კიმ ილ სუნგი მისმა შვილმა კიმ ჯონგ ილმა ჩაანაცვლა და ჭირდებოდა ესეთი ხისტი ნაბიჯი იმისთვის, რომ საკუთარი რეჟიმის ხელშეუხებლობა უსრულნელიყო. საერთაშორისო არენაზე ამ დახმარებებზე, მათ შორის ტექნოლოგიების გადაცემის ან ექსპერტიზის გაზიარების თვალსაზრისით შეიძლება ვისაუბროთ ისევ და ისევ ჩრდილოეთ კორეის ისტორიული მოკავშირეების მხრიდან, თუმცა ჩრდილოეთ კორეის ბირთვული პროგრამა არ იყო პროგრამა, რომელიც ერთ ღამეში განვითარდა, რეალურად ეს იყო საკმაოდ დროში გაწელილი პროცესი, რომელიც რეალურად დასრულდა 2006 წელს ჩრდილოეთ კორეის პირველი ბირთვული ცდით. მთელი ეს პროცესი მიმდინარეობდა საერთაშორისო საზოგადოების თვალწინ და მკაცრი დაკვირვების ქვეშ. ესეც საინტერესოა, ჩუმი პროცესი არ ყოფილა. მას შემდეგ, რაც ჩრდილოეთ კორეა შეუერთდა ბირთვული იარაღის გავრცელებლობის შესახებ ხელშეკრულებას, ამ ხელშეკრულებითვე ჩრდილოეთ კორეას ჰქონდა ვალდებულება იმის, რომ საერთაშორისო ატომური ენერგიის სააგენტო დაეშვა თავის ტერიტორიაზე მონიტორინგისთვის, იმისთვის, რომ შეეფასებინა მას ხომ არ არღვევდა ჩრდილოეთ კორეა ამ ხელშეკრულებას და მის მიერ ნაკის ვალდებულებებს. ეს დამკვიდრებული პრაქტიკაა, რომელიც ბევრი სხვადასხვა ქვეყნის შემთხვევაში მუშაობს, მათ შორის სამხრეთ კორეის შემთხვევაში ჩატარებულა ესეთი მონიტორინგი. თუმცა ჩრდილოეთ კორეის შემთხვევაში პრობლემური იყო და ამან გააჩინა საფუძვლიანი ეჭვი იმისა, რომ ჩრდილოეთ კორეა შესაძლოა გეგმავდა ისეთი ტიპის ტექნოლოგიის განვითარებას, რაც რის უფლებაც მას არ ჰქონდა NPT-ზე ხელმოწერიდან გამომდინარე. საბოლოო ჯამში ჩრდილოეთ კორეამ თქვა, რომ მისი ბირთვული პროგრამა არ ჰქონდა და რეალურად სურდა, რომ ატომური ენერგია გამოეყენებინა ელექტროენერგიის საწარმოებლად და ამ მიმართულებით ცდილობდა საკუთარი ტექნოლოგიის განვითარებას. ამ თვალსაზრისითაც შეეცადნენ საერთაშორისო საზოგადოების წევრი სახელმწიფოები, რომ დახმარება აღმოეჩინათ ჩრდილოეთ კორეისთვის, მაგალითად, არსებობდა შეთანხმება ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩრდილოეთ კორეას შორის, რომელიც რომლის თანახმადაც ამერიკის შეერთებული შტატები მზადყოფნას გამოთქვამდა, რომ ორი ბირთვული რეაქტორი აეჩენებინა ელექტროენერგიის საწარმოებლად ჩრდილოეთ კორეისთვის, რომელიც იმუშავებდა წყლის წნევაზე, რომელიც არის გაცილებით უფრო უსაფრთხო, რომ ეს ტექნოლოგია შემდეგ არ ტრანსფორმირდება ბირთვულ შეიარაღებაში და ამერიკის შეერთებული შტატები იღებდა ვალდებულებას, რომ ამ ტიპის ტექნოლოგიით დახმარებოდა ჩრდილოეთ კორეას, თუ ჩრდილოეთ კორეა უარს იტყოდა საკუთარ ბირთვულ პროგრამაზე და აალებადი გრაფიტით მომუშავე რეაქტორებზე და ამასთანავე საშუალებას მისცემდა საერთაშორისო სააგენტოს მონიტორინგის განხორციელების. მთელი პროცესები იყო ეს მოლაპარაკებების ფორმატები, რომლებიც სხვადასხვა კონფიგურაციით მიმდინარეობდა. ერთის მხრივ ამერიკის შეერთებული შტატები ინდივიდუალურად ცდილობდა, რომ შეთანხმებისთვის მიეღწია ჩრდილოეთ კორეასთან და შეეთავაზებინა ისეთი მომხიბლავი წინადადება, რომელიც უარს ათქმევინებდა ჩრდილოეთ კორეას ბირთვულ იარაღზე ან ბირთვულ მისწრაფებებზე. ამის პარალელურად ჩრდილოეთ კორეა მიუხედავად იმისა, რომ ესწრებოდა ყველა მოლაპარაკებებს, მონაწილეობდა ყველა თანამშრომლობის ჩარჩოში, მისი ქმედებებში არ ითარგმნებოდა
ის პოლიტიკური რიტორიკა რაც გვესმოდა, ამის ფონზე გახდა საჭიროება, რომ პროცესში ჩართულიყვნენ რეგიონული სახელმწიფოებიც და 1998 წლიდან ფუნქციონირებდა ესეთი ჩარჩო 6 მხარის მოლაპარაკებები, სადაც წარმოდგენილი იყვნენ ჩრდილოეთ კორეა, სამხრეთ კორეა, ერთის მხრივ ჩინეთი და რუსეთი და მეორეს მხრივ ამერიკის შეერთებული შტატები და იაპონია. ამ 6 სახელმწიფოს დისკუსიის მთავარი მიზანი იყო ის, რომ ჩრდილოეთ კორეის დარწმუნება მოეხდინათ, რომ ის უსაფრთხო გარემოში იმყოფებოდა და უარი ეთქმევინებინათ ბირთვულ პროგრამაზე ან არსებული ბირთვული პროგრამის ბოლომდე მიყვანაზე. საბოლოოდ ამ მოლაპარაკებებმაც არ მოიტანა შედეგი, უბრალოდ მნიშვნელოვანი იყო იმ თვალსაზრისით, რომ როგორც ბილატერალური ერთ-ერთზე მიდგომა სადეს, ასევე სადეს უფრო მეტად რეგიონული მიდგომა, მულტილატერალური მიდგომა, თუმცა ჩრდილოეთ კორეის ხელისუფლებას ეს მიგვანიშნებს, რომ უკვე მიღებული ქონდა გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ მას ბირთვული იარაღი სასიცოცხლოდ ჭირდებოდა და 6 მხარის მოლაპარაკების ფორმატმაც არ იმუშავა. საბოლოოდ 2006 წლით თარიღდება ჩრდილოეთ კორეის პირველი ბირთვული ცდა და ამის შემდეგ უკვე შეუქცევადი პროცესი მიიღო ჩრდილოეთ კორეის ბირთვული პროგრამის განვითარებამ, როგორც სარაკეტო სისტემების, ასევე ბირთვული ტექნოლოგიის თვალსაზრისით და 2006 წელი პრაქტიკულად გახდა ის ზღვარი, როდესაც ერთის მხრივ დასრულდა თანამშრომლობის ჩარჩოები ჩრდილოეთ კორეასთან ერთად მოლაპარაკებებისა, რომ მისთვის რაღაც დამატებითი мотиваცია შეექმნათ ბირთვული იარაღზე უარის თქმით და მეორეს მხრივ ამ ფაქტმა დაასრულა სამხრეთ კორეის მზის ამოსვლის პოლიტიკა, რომელიც გულისხმობდა ურთიერთობების დათმობას ჩრდილოეთ კორეასთან და ერთგვარი წყალგამყოფი იყო ეს ბირთვულიც და იმ თვალსაზრისით, რომ ამან დაიწყო ჩრდილოეთ კორეის ხელახალი და გაცილებით უფრო მასშტაბური იზოლაცია საერთაშორისო საზოგადოებისგან. კი ბატონო, ჩვენ ვახსენეთ ირანი და სირია. რა როლი ქონდა, რა ურთიერთობები აქვს და რა როლი აქვს ირანს და სირიას ჩრდილოეთ კორეასთან მიმართებაში? ირანის და სირიის როლი ამ თვალსაზრისით გაცილებით უფრო ლიმიტირებულია ვიდრე მაგალითად ჩინეთის ან დღეისათვის რუსეთის, თუმცა კავშირები მათ შორის არსებობს. სირიის შემთხვევაშიც და ირანის შემთხვევაშიც საუბარია ისევ იარაღით არალეგალურ ვაჭრობაზე. ანუ ეს არის რაკეტებით ვაჭრობა თუ ჩვეულებრივი იარაღით, ანუ ავტომატებით ტყვია წამლით და ირანის შემთხვევაში განსაკუთრებით აი საწყის ეტაპზე საუბრობ 80-იან 90-იან წლებში შეგვიძლია ვისაუბროთ რაკეტებით ვაჭრობას. ბალისტიკური რაკეტებით. კი ბატონო, მაშინ გადავიდეთ უკვე ძირითად მოთამაშეებზე. ჩრდილოეთ კორეის ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ეკონომიკური მფარველი ჩინეთი. რა ურთიერთობები არის ჩინეთსა და ჩრდილოეთ კორეას შორის ამ ეტაპზე? ჩინეთი და ჩრდილოეთ კორეა ერთგვარი ორი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი მიმართულების ან ხასიათის დინამიკით ურთიერთობენ ერთმანეთთან. ერთი თვალსაზრისით ჩინეთი ნამდვილად არის ჩრდილოეთ კორეის მფარველი. ჩრდილოეთ კორეის ეკონომიკა ჩამოკიდებულია ჩინეთზე, თუმცა ამის პარალელურად ჩინეთი მუდმივად უსვავს ხაზს, რომ ჩრდილოეთ კორეის ბირთვული იარაღი მისთვის ისეთივე საფრთხეა, როგორც სხვა სახელმწიფოებისთვის რეგიონში და როგორც თავად ჩინეთი ამბობს, ის მუდმივად ცდილობს, რომ მიიღოს მონაწილეობა ნებისმიერ იმ შეთანხმებაში, რომელიც წინ წაწევს ჩრდილოეთ კორეის ბირთვული პროგრამის მოგვარების და ბირთვული განიარაღების საკითხს. ეს ორმხრივობა ჩინეთის რიტორიკისა, ერთის მხრივ პრაქტიკის დონეზე ჩრდილოეთ კორეასთან სავაჭრო ურთიერთობები და მეორეს მხრივ ბირთვული იარაღზე ასეთი ხისტი რიტორიკა, როგორც მინიმუმ, განპირობებულია ჩინეთის სტრატეგიული ხედვით. კი ბატონო,
ბირთვული იარაღის გავრცელება და ზოგადად ბირთვული ჩრდილოეთ კორეა რეგიონს უსაფრთხოს ნამდვილად არ ხდის, თუმცა ამის პარალელურად ჩინეთი ძალიან კარგად იყენებს ჩრდილოეთ კორეის როგორც ბუფერის როლს განსაკუთრებით უახლოეს პერიოდში, როდესაც მისი დაპირისპირება ამერიკის შეერთებულ შტატებთან რეგიონული მასშტაბით, იმიტომ რომ ინდო-წყნარი ოკეანის აუზში ჩინეთი მუდმივად ცდილობს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები რეგიონს გარეთ, თამაშგარე მდგომარეობაში დატოვოს. თვითონ ეს ტერმინიც ინდო-წყნარი ოკეანის აუზი ჩინეთს ძალიან არ მოწონს. ჩინეთი რეგიონს ეძახის აღმოსავლეთ აზიას. აღმოსავლეთ აზიას, სადაც არც ამერიკის შეერთებულ შტატებს ესაქმება რამე და არც ავსტრალიას. ინდო-წყნარი ოკეანის აუზი უფრო განსხვავებულ გეოგრაფიულ არეალს მოიცავს და ეს ხედვა ჩინეთს არ აქვს რეგიონთან მიმართებით, შესაბამისად ჩრდილოეთ კორეა ძალიან ეფექტური ინსტრუმენტია ამ თვალსაზრისით, რომ საკუთარი გავლენის ბერკეტი ქონდეს რეგიონული სახელმწიფოების ქცევაზე და ამ რეგიონულ სახელმწიფოებში პირველ რიგში გულისხმობ სამხრეთ კორეას და შემდეგ იაპონიას. კი ბატონო. რა ურთიერთობები არის და როგორც ჩანს ეს ურთიერთობები ღრმავდება, ჩვენ ვისაუბრეთ, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რუსეთსა და ჩრდილოეთ კორეას შორის ცოტა შესუსტდა სიტუაცია, იმიტომ რომ ისეთი ეკონომიკური ძალა აღარ ქონდა რუსეთს, რომ შეენარჩუნებია და მხარი დაეჭირა ჩრდილოეთ კორეისთვის, მაგრამ ჩვენ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით რუსეთის უკრაინაში შეჭრის მერე ვხედავთ დრამატულ დაახლოებას ჩრდილოეთ კორეასა და რუსეთს შორის და რითი რა ჩარჩოში ჯდება ეს ურთიერთობა? ძალიან ისეთი მარტივად და სწორხაზოვნად რო ვთქვათ, პრაქტიკული ინტერესია ორივე სახელმწიფოსთვის ამ ეტაპზე. თუმცა მართალია, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საბჭოთა კავშირის გავლენა ჩრდილოეთ კორეაზე ეტაპობრივად ჩაანაცვლა ჩინეთმა, უფრო მეტად ვიდრე რუსეთმა. თუმცა რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე ვხედავთ გაძლიერებულ და ძალიან სწრაფად დაახლოებულ ურთიერთობებს ჩრდილოეთ კორეას და რუსეთს შორის, რაც შეშფოთების საგანია პირველ რიგში სამხრეთ კორეისთვის და ასევე ყველა ამერიკის შეერთებული შტატების მოკავშირესთვის რეგიონში და თავად ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. შინაარსი ამ ურთიერთობებისა გამოიხატება სტრატეგიული პარტნიორობის გაძლიერებაში ორ ქვეყანას შორის. ჩვენ გვახსოვს, რომ ომის დაწყებიდან პირველი ვიზიტი კიმ ჯონგ უნის ვიზიტი იყო რუსეთში, შემდეგ თავად პუტინი ეწვია ფხენიანს და ეს იყო თავისი მნიშვნელობით შეუფასებელი დონის პოლიტიკური რეპრეზენტაცია კრემლისა ჩრდილოეთ კორეის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ 24 წლიანი პაუზის შემდეგ, აი ბოლოს ახალგაპრეზიდენტებული პუტინი ეწვია მოკლედ ჩრდილოეთ კორეას 2000 წელს და ამის შემდეგ ისტორიულად არ გვაქვს შემთხვევა, როდესაც პუტინი თავად ჩავიდა ჩრდილოეთ კორეაში, მანამ სანამ მას არ დაჭირდა დამატებით დაახლოებული ურთიერთობა და კავშირები ჩრდილოეთ კორეასთან. რაში გამოიხატება და რა არის შინაარსი ამ ახალი სტრატეგიული პარტნიორობისა, რითი განსხვავდება ის მანამდე არსებული შეთანხმებებისგან. მთავარი შინაარსი არის ის, რომ რუსეთი ცდილობს გამოიყენოს ჩრდილოეთ კორეის რესურსი განსაკუთრებით იარაღის წარმოების თვალსაზრისით. ჩრდილოეთ კორეის ინტერესი ამ შემთხვევაში არის რეალურად ორი. ერთი ეს არის პირდაპირ მიღებული ფინანსური შემოსავალი, ქეში, რომელიც გადმომისამართება ჩრდილოეთ კორეაში და ჩრდილოეთ კორეას ამის ძალიან დიდი ნაკლებობა აქვს იმ საერთაშორისო სანქციებიდან გამომდინარე და ამავე დროს რთული სოციოეკონომიკური პირობებიდან გამომდინარე, რაც ქვეყანაშია, შესაბამისად წმინდად პრაგმატული თვალსაზრისით ეს არის დამატებითი შემოსავლის წყარო, მაგრამ ამის პარალელურად ჩრდილოეთ კორეის აქტიური ჩართვა რუსეთის საბრძოლო მოქმედებებში უკრაინის წინააღმდეგ განსაკუთრებით ცოცხალი ძალის მონაწილეობა არის გამოცდილება, რომელსაც იღებს ჩრდილოეთ კორეის არმია. ისეთი ტიპის გამოცდილება, რომელზეც უდომაც მანამდე მხოლოდ ზრუნებით არ ქონიათ რეალური საბრძოლო გამოცდილება.
ჯერჯერობით ის რაოდენობა ჩრდილოეთ კორეელი ჯარისკაცების არ არის ფრონტის ხაზზე გაგზავნილი, რომ ამ რაღაც დრამატული შეშფოთების საფუძველი მოგცეს. ამ ეტაპისთვის ვსაუბრობთ სადღაც 14000 ჯარისკაცზე, თუმცა ამის მიღმა თუ გაგრძელდა ეს პროცესი, ამაზე სამხრეთ კორეაში ძალიან აქტიურად საუბრობენ, რომ ეს იქნება ძალიან დიდი საფრთხე, იმიტომ რომ საბრძოლო გამოცდილების მქონე, რეალური საბრძოლო გამოცდილების მქონე ჩრდილოეთ კორეის არმიასთან დაპირისპირება თუ პერსპექტივაში ვინმეს მოუწევს, ეს იქნება სამხრეთ კორეა, მათი შეკავების პასუხისმგებლობად სამხრეთ კორეაზე გადმოვა შესაბამისად, სამხრეთ კორეა ამ ამბავს ძალიან დიდ პრობლემად აღიქვამს და დიდი სიფრთხილით ეკიდება. ბატონო, აქ ძალიან საინტერესოა თვითონ ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ვახსენეთ, რომ ჩინეთმა ჩაანაცვლა დიდი ძმის, ასე ვთქვათ, როლი ჩრდილოეთ კორეის მიმართებაში და როგორ ფიქრობ ანალიტიკურ ჭრილში რო შევხედოთ, რამდენად შესაძლებელია რუსეთის ჩრდილოეთ კორეის დაახლოება ამ ომის პირობებში და იმ უსაფრთხოების ხელშეკრულებების გაფორმება ჩინეთის უშუალო ინტერესის და მხარდაჭერის გარეშე. ზოგადად ჩინეთ-რუსეთის ურთიერთობები ამ სტრატეგიული ხედვის თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა ხოლმე. ერთი მარტივი მიზეზის გამო. არიან ნამდვილად იმდენად დაახლოებული აქტორები თუ პირიქით კონკურენციაში არიან ერთმანეთთან. შეგვიძლია თუ არა აღვიქვათ ჩინეთი რუსეთის ალტერნატიულ დამაბალანსებელ ძალად. ეს კითხვა საქართველოს კონტექსტშიც ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალურია. ეს კითხვა ისმოდა მათ შორის ცენტრალური აზიის კონტექსტში, მაშინ როდესაც რეგიონზე, რომელიც საბჭოთა კავშირის და შესაბამისად შემდეგ უკვე რუსეთის გავლენების ქვეშ იყო მოქცეული, ეკონომიკურად უცებ დავინახეთ, რომ ჩინეთის ძალიან დიდი ინტერესი გამოჩნდა და ამის პარალელურად დავინახეთ ჩინეთზე გაზრდილი ეკონომიკური დამოკიდებულება ცენტრალურ აზიაში. და ვაკვირდებოდით, იყო თუ არა ერთმანეთის ალტერნატივა რუსეთი და ჩინეთი, თუ რაღაცა ერთად უნისონში მოქმედი აქტორები. ბუნებრივია ესე გადაჭრით თქმა არ შეგვიძლია, იმიტომ რომ ყველა გეოგრაფიულ არეალს საკუთარი სპეციფიკა აქვს. ცენტრალურ აზიაში დავინახეთ, რომ ძალიან კარგად თანამშრომლობენ ერთმანეთთან რუსეთი და ჩინეთი. რუსეთმა აიღო თავის თავზე ერთგვარი უსაფრთხოების მიმართულებით და პოლიტიკური მიმართულებით დომინირება, ჩინეთი მხოლოდ ეკონომიკური მიმართულებით ერევა პროცესებში და აგერ შანხაის ორგანიზაციაც აქვს შექმნილი, სადაც ძალიან კონსტრუქციულად ორივე მხარის ჩართულობით და მონაწილეობით ცენტრალურ აზიაში იმყარებენ პოზიციებს. ჩრდილოეთ კორეასთან მიმართებით ეს კონკურენცია რუსეთს და ჩინეთს შორის არსებობს, თუმცა ჩინეთი ამ ეტაპზე იაზრებს მნიშვნელობას იმისა, რომ ის არ შევიდეს დაპირისპირებაში ერთის მხრივ რუსეთთან და მეორეს მხრივ ჩრდილოეთ კორეასთან. თუ ვინმესთან უნდა ითანამშრომლოს ჩრდილოეთ კორეამ, ჩინეთს ბუნებრივია, რომ ურჩევნია, რომ ეს ვინმე იყოს რუსეთი და არა ამერიკის შეერთებული შტატები, რისი საფრთხეც დადგა 2017-18 წელს, როდესაც დონალდ ტრამპმა და კიმ ჯონგ უნმა გამართეს დახურულ კარს მიღმა ერთ-ერთზე მოლაპარაკებები, რამაც ჩინეთის ძალიან დიდი შეშფოთება გამოიწვია და ამას მოყვა მათ შორის ძალიან ისეთი მძაფრი რეაქციები ჩრდილოეთ კორეის მისამართით დასჯის ღონისძიებების გატარება, იმიტომ რომ ჩინეთმა დაინახა შესაძლებლობა იმის, რომ შეიძლება ამერიკის შეერთებული შტატები და ჩრდილოეთ კორეა პოტენციურად რაღაც ისეთზე გარიგდნენ, რაც ერთი ჩინეთი რაც ჩინეთს ერთის მხრივ თამაშგარე მდგომარეობაში და ტოვებს, მაგრამ მეორეს მხრივ შეიძლება დამაზიანებელი იყოს მისი სტრატეგიული ინტერესებისთვის, ხო? ამიტომ თუ არჩევანი დაუდგა, ჩინეთს ბუნებრივია ურჩევნია, რომ ჩრდილოეთ კორეა თანამშრომლობდეს რუსეთთან, ვიდრე ნებისმიერ სხვა სახელმწიფოსთან, რომელიც ინტერესს გამოხატავს ჩრდილოეთ კორეასთან ურთიერთობების, თუმცა ამის მიღმა ეს კონკურენციის
ნიუანსი მაინც ვლინდება უფრო მეტად ჩრდილოეთ კორეის შემთხვევაში რუსეთს და ჩინეთს შორის, ვიდრე მაგალითად ცენტრალური აზიის შემთხვევაში, ან ვიდრე პოტენციურად საომავლოდ გამოვლინდება სამხრეთ კავკასიის ან საქართველოს შემთხვევაში. კი ბატონო. სანამ გადავალთ ამერიკის შეერთებულ შტატებზე და ძალიან საინტერესო თემა ახსენე, საინტერესოა ასევე ვისაუბროთ თვითონ რუსეთსა და ჩრდილოეთ კორეას შორის გაფორმებულ თავდაცვის ხელშეკრულება არის. ანუ თუ ვინმე დაესხმება ჩრდილოეთ კორეას, მაშინ რუსეთი არის ვალდებული, რომ დაიცვას და დაეხმაროს და თუ ვინმე რუსეთს დაესხმება თავს, ჩრდილოეთ კორეა არის ვალდებული და ეს როგორ აისახება სამხრეთ კორეის უსაფრთხოების გარემოზე, როდესაც ჩრდილოეთ კორეის უნიფიკაცია, ანუ გაერთიანების სტრატეგიის ამომავალი წერტილი სამხედრო ინტერვენცია და სამხედრო წესით სამხრეთ კორეის დაპყრობა არის. კი, ეს ურთიერთ თავდაცვის ხელშეკრულება, რომელიც რუსეთმა და ჩრდილოეთ კორეამ გააფორმეს და რომლის დეფინიცია ძალიან ფართო შეიძლება იყოს, რა განიხილება თავდასხმად, ხო? ნებისმიერ როგორც რუსეთის ისე ჩრდილოეთ კორეის შემთხვევაში, ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს სვავს, განსაკუთრებით სამხრეთ კორეისთვის და ესეც სამხრეთ კორეისთვის ერთგვარი გამოსაფხიზლებელი ზარი იყო ასეთი ტიპის დაახლოება, მსგავსი ტიპის ხელშეკრულება და შეთანხმება რუსეთს და ჩრდილოეთ კორეას შორის. წინა ეპიზოდში ვახსენეთ, რომ სამხრეთ კორეას ურჩევნია ერთგვარი დისტანცირების პოლიტიკა აწარმოოს საერთაშორისო სისტემაში მიმდინარე განსაკუთრებულად სამხედრო თვალსაზრისით ცხელი პროცესებისგან. თუმცა მაინც მოუწია სერიოზულად და აქტიურად შეეხედა პროცესებისთვის, რომელიც უკრაინაში ვითარდება. იმიტომ რომ რუსეთ-უკრაინის ომი შეეხო სამხრეთ კორეის ეროვნულ საფრთხოებას, ცოტა მოგვიანებით, მაგრამ ჩრდილოეთ კორეის მსგავსი ტიპის ჩართულობა და მსგავსი დაახლოება რუსეთთან სამხრეთ კორეას უბიძგებს იმისთვის, რომ თავადაც შეცვალოს საკუთარი სტრატეგია. უფრო მეტი პასუხისმგებლობით მოეკიდოს საომავლო პერსპექტივას, მოლოდინი იმისა, რომ პერსპექტივაში უახლოეს მომავალში შეიძლება ჩრდილოეთ კორეა თავს დაესხას სამხრეთ კორეას არ არსებობს იმდანად რამდენადაც თავად სამხრეთ კორეა ძალიან კარგად იაზრებს რომ ჩრდილოეთ კორეის ბირთვული იარაღი და ზოგადად გამალებული შეიარაღება უფრო მეტად შიდა პოლიტიკური სტაბილურობის გამყარებისკენ არის ორიენტირებული ქვეყნის გარეთაც ჩრდილოეთ კორეის საგარეო პოლიტიკა ისე დაალაგდა რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ტრების სიაში გაცილებით უფრო წინ წერენ ვიდრე სამხრეთ კორეას, თუმცა სამხრეთ კორეაში ასევე ძალიან კარგად ესმით ის სიფრთხილე, რა სიფრთხილეც საჭიროა ჩრდილოეთ კორეასთან ურთიერთობისთვის, იმიტომ რომ ჩრდილოეთ კორეა როგორც ერთგვარი არასტაბილური აქტორი ამ თვალსაზრისით ნამდვილად მოულოდნელ გადაწყვეტილებებს იღებს ხოლმე. კი ბატონო. გადავიდეთ ამერიკის შეერთებულ შტატებზე ძალიან საინტერესო რაღაცა ახსენე, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი მიდგომა და სტრატეგია შესაძლებელია იყოს, რომ გამოგლიჯოს ჩრდილოეთ კორეა რამენაერად ჩინეთის ან რუსეთის გავლენის სფეროებს და რა მოვლენები განვითარდა ამ მიმართულებით და რა ურთიერთობები არის ამერიკასა და ჩრდილოეთ კორეას შორის? როგორც თქვით, ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან არის დაინტერესებული ჩრდილოეთ კორეის ბირთვული განიარაღებით. თუმცა ამ თვალსაზრისით მისი ინიციატივები ამ დრომდე ეფექტის და შედეგის მომტანი არ ყოფილა. 90-იან წლებში ბირთვული პროგრამის განვითარების ეტაპზე ამერიკის შეერთებული შტატები აქტიურად იყო ჩართული ყველა ტიპის კონფიგურაციაში, იმ თვალსაზრისით, რომ ჩრდილოეთ კორეას უარი ეთქვა ბირთვული იარაღზე, ეს ვერ მოხერხდა. ამის შემდეგ, უკვე მას შემდეგ, რაც ჩრდილოეთ კორეის ბირთვული პროგრამის განვითარება დაიწყო, სანქციების პარალელურად, რომელიც საპასუხო ნაბიჯი იყო სხვადასხვა ტიპის ცდებზე და ტესტირებებზე, ამერიკის შეერთებული შტატების მიდგომა ჩრდილოეთ კორეის მიმართ იცვლებოდა, ისევე როგორც სამხრეთ კორეის ხელისუფლების მიდგომა. ადმინისტრაციიდან ადმინისტრაციამდე. ერთ-ერთი ყველაზე უფრო გამოკვეთილი ეპიზოდი ამ ურთიერთობებისა იყო
დონალდ ტრამპის პირველი ვადით პრეზიდენტობა. მაშინ ინიციატივა შეხვედრისა კიმ ჯონ უნს ეკუთვნოდა. კიმ ჯონ უნმა ეს ინიციატივა გააჟღერა სამხრეთ კორეის პრეზიდენტთან მუნ ჯეინთან შეხვედრისას და თქვა, რომ მას ჰქონდა სურვილი დონალდ ტრამპთან ესაუბრა. ტრამპი ამას დათანხმდა, რეალურად ორი სამიტი გაიმართა, რომელიც შედეგის მომტანი არ ყოფილა, თვითონ საუბრის სპეციფიკაც ძალიან ბუნდოვანი იყო, უფრო მეტად ესე თუ შევხედავთ, ცოტა უფრო პოლიტიკური პიარის ელემენტი იყო, როგორც ერთი, ასევე მეორე მხრიდან. ჩრდილოეთ კორეას კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, რომ არასდროს არ ეზარება მოლაპარაკებების მაგიდაზე დაждდომა პირიქით მას ძალიან სიამოვნებს, როდესაც ეპყრობიან როგორც ბირთვულ სახელმწიფო შესაბამისი პატივისცემით, რიდით და მოწიწებით, თუმცა რეალურად არც ერთი მოლაპარაკება, რომელიც გამართულა ან ბირთვული იარაღის შექმნამდე, ან ბირთვული იარაღის შექმნის შემდეგ ჩრდილოეთ კორეასთან, შედეგის მომტანი კონკრეტული არ ვამბობ ბირთვული განიარაღება, მაგრამ კონკრეტული დათმობების მომტანი არ ყოფილა, ამიტომ მოლოდინი იმის, რომ ჩრდილოეთ კორეას რაღაცნაირად განეიტრალებს ამერიკის შეერთებული შტატები ან აშშ სამხრეთ კორეის სამხედრო ალიანსი ამ ტიპის თანამშრომლობის შეთავაზებით ძალიან დაბალია, თუმცა მცდელობები მნიშვნელოვანია იმდანაც, რამდენადაც ეს გვიქმნის შთაბეჭდილებას, რას უნდა მოველოდეთ ამ ურთიერთობების საომავლო პერსპექტივიდან. ჩვენ ვახსენეთ, რომ სამხრეთ კორეას და ჩრდილოეთ კორეას გაერთიანების სხვადასხვა ხედვები აქვს და აქ საინტერესოა სამხრეთ კორეის მიდგომა. იმ დიპლომატიურ და სახალხო დიპლომატიის მიმართულებით ეკონომიკური მხარდაჭერით მაგის გარდა კიდევ სავარაუდოდ რბილი ძალის ელემენტების გავრცელებითაც არის დაკავებული სამხრეთ კორეა. უბრალოდ ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ ჩრდილოეთ კორეაზე, ეს არის უკიდურესად იზოლირებული ინტერნეტის გავრცელებლობა, ანუ სოციალური მედია არ არის, ტელევიზიაც ფართოდ კონტროლდება და როგორ ხდება სამხრეთ კორეის მხრიდან თავისი გზავნილების, თავისი ინფორმაციის, თავისი რბილი ძალის გავრცელება ჩრდილოეთ კორეაში. სამხრეთ კორეა მუდმივად ცდილობდა, რომ შეენარჩუნებინა ურთიერთობები, განსაკუთრებით ადამიანებს შორის ურთიერთობები ჩრდილოეთ კორეასთან და სხვადასხვა სტრატეგიად, სადაც სანამ თანამედროვე ტაქტიკებზე გადავალთ, აი მაგალითად კორეის ომის შემდეგ, განსაკუთრებით 60-იან 70-იან წლებში ძალიან აქტიური და პოპულარული იყო რელიგიური ჯგუფების, ეგრეთ წოდებული მისიონერული მოღვაწეობა ჩრდილოეთ კორეაში, სადაც რელიგიური აქტივობა აკრძალული იყო, თუმცა სამხრეთ კორეელი მისიონერები ცდილობდნენ, რომ ქრისტიანული იდეოლოგია გაევრცელებინათ. ამის შემდეგ უკვე ამას შემდეგ, რაც ჩრდილოეთ კორეა კიდევ უფრო ჩაიგდა, გართულდა, განსაკუთრებით გადაადგილება და ასევე მანამდე არსებული გზებით კონკრეტული ინფორმაციის შეღწევადობის გარანტიის მიღება, სწორედ ამიტომ სამხრეთ კორეას უწევს, რომ მეტნაკლებად, უფრო მეტად მოიფიქროს და შემოგთავაზოს გზები, რომელიც განსხვავდება მანამდე დამკვიდრებული პრაქტიკებისგან. ერთ-ერთი ძალიან ცნობილი და კარგად გავრცელებული მიმართულება არის სამხრეთ კორეელი აქტივისტების მიერ, ოღონდ ეს არ არის პოლიტიკურ დონეზე მიღებული გადაწყვეტილება, ამის სათავეში არიან ჯგუფები, აქტივისტური ჯგუფები, რომლებიც უშუალოდ მუშაობენ ჩრდილოეთ კორეაში ადამიანის უფლებების მდგომარეობაზე. ჯგუფები პოულობენ სხვადასხვა გზას, რომ 38 პარალელს მიღმა გადაიტანონ და გაავრცელონ სამხრეთ კორეული კულტურის ნაწარმი, კინოინდუსტრიის ნაწარმი, ასევე დაეხმარონ ფინანსურად. მათ შორის ამ გზავნილებში იყოს ფინანსური ნაწილი და ასევე დასაკავშირებლად სატელეფონო კომუნიკაციისთვის შესაბამისი ტელეფონები. ამ ტვირთების მიწოდება და გაგზავნა ჩრდილოეთ კორეის ტერიტორიაზე სხვადასხვა გზებით ხდება. ერთ-ერთი ყველაზე უფრო პოპულარული გზა სამხრეთ კორეიდან არის საჰაერო ბუშტების გამოყენებით გადასროლა
მსგავსი ტვირთების, რაც ჩრდილოეთ კორეის ძალიან დიდ გაღიზიანებას იწვევს. აი შეხვედრა, რომელიც კიმ ჯონგ უნს და მუნ ჯეინის შორის გაიმართა 2017 წელს, ამ შეხვედრაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განსახილველი თემა, საკითხი, რომელიც დააყენა კიმ ჯონგ უნმა, იყო ამ საჰაერო ბუშტების გაფრენის შეწყვეტის აუცილებლობა. მოკლედ მოსთხოვა მუნ ჯეინს, რომ აკრძალე მსგავსი ტიპის აქტივობები დემილიტარიზებულ ზონასთანო. შესაბამისად, მარტო ამ ეპიზოდითაც ვხედავთ, რომ სერიოზული პრობლემაა სამხრეთ კორეული პროდუქციის გავრცელება ჩრდილოეთ კორეის ტერიტორიაზე რეჟიმისთვის. მუნ ჯეინმა მართლაც მიიღო ეს გადაწყვეტილება ნდობის აღდგენის გზაზე. მან საჭიროდ ჩათვალა, რომ კიმ ჯონგ უნის ეს მოთხოვნა დაეკმაყოფილებინა და რაღაც პერიოდის განმავლობაში სამხრეთ კორეულ აქტივისტებს აღარ ჰქონდათ უფლება, რომ ეს მეთოდი გამოეყენებინა ჩრდილოეთ კორეელებთან კომუნიკაციისთვის. ამის sapasუხოდ ჩრდილოეთ კორეა ასევე ძალიან აქტიურად იყენებს ნაბიჯს, რომელიც მათ შორის ქართულ მედიაში აქტიურად ვრცელდება ხოლმე, საჰაერო ბუშტებს უკან აბრუნებს ნაგვით სავსეს. რაც არის ერთგვარი შედარება იმისა, რომ პროდუქცია, რაც სამხრეთ კორეიდან იგზავნება, ასევე გამოუსადეგარი ნაგავია. კი ბატონო, ძალიან საინტერესო არის. აქ ჩვენ ვახსენეთ ერთ-ერთ კითხვის პასუხად იყო, რომ ჩრდილოეთ კორეა კიბერ აქტივობებს ახორციელებს და თან ვიცით, რომ იზოლირებულია, ესე ინტერნეტის დაფარვა არ არის. თუ შეიძლება ვისაუბროთ თვითონ ტელევიზიის და ინტერნეტის გავლენაზე ჩრდილოეთ კორეაში. რა ვის აქვს წვდომა ამ ტიპის სიკეთეებზე, ასე ვთქვათ, ყველა ადამიანს ჩრდილოეთ კორეაში აქვს თუ არა ტელევიზორის ქონის უფლება, აქვს თუ არა ინტერნეტთან წვდომა. ეს ინტერნეტი, როგორც ჩინური ინტერნეტი, რაღაც დიდი firewall-ით კონტროლდება თუ მარტო გარკვეული ტიპის ელიტებს ან გარკვეულ ორგანიზაციებს აქვს წვდომა ამ ინტერნეტზე? ინტერნეტზე წვდომა ჩრდილოეთ კორეაში შეზღუდულია და ეს შეზღუდვა ვრცელდება მოსახლეობაზე. ნებისმიერი ტიპის კიბერაქტივობა, რომელშიც შემჩნეულია ჩრდილოეთ კორეა, განსაკუთრებით არალეგალური აქტივობა, სწორედ ამიტომ გვაქვს ეჭვი, რომ დაკავშირებულია უშუალოდ ხელისუფლების ჩართულობასთან, იმიტომ რომ მსგავსი ტიპის თავისუფლება ინტერნეტის მოხმარების ჩრდილოეთ კორეელ მოსახლეობას არ აქვს. ბუნებრივია, რომ ელიტები გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში არიან, მათ შორის კომუნიკაციის ინსტრუმენტების თვალსაზრისით, თუმცა შავი ბაზრის გამოყენებით ჩრდილოეთ კორეაში ტელეფონის ყიდვის შესაძლებლობა არც თუ ისე დაბალია. აი მაგალითად ადამიანები, რომლებიც ჩრდილოეთ კორეიდან მოდიან სამხრეთ კორეაში და ამაზეც ვისაუბროთ რამდენიმე სიტყვით რა გზის გავლა უწევთ ამ ადამიანებს, თუმცა მათთვის შესაძლებელია, რომ ჩინეთის გავლით შეუკვეთონ მათი ოჯახის წევრებისთვის მიწოდება შესაბამისი ტელეფონის კომუნიკაციის შესანარჩუნებლად. მოკლედ, ეს შავი ბაზრის ქსელები ძალიან გამართულად მოქმედებს ჩრდილოეთ კორეაში. საშუალება ამისი არის უბრალოდ დაკავშირებულია შესაბამის თანხებთან, უშუალოდ ჩრდილოეთ კორეის ტერიტორიაზე მცხოვრებ ადამიანებს უფრო მეტად უჭირთ ამ ფინანსური წვლილის გაღება და ასევე ძალიან დიდი საფრთხის შემცველია. თუმცა ამის მიღმა შესაძლებლობები იმის, რომ ადამიანებმა შეინარჩუნონ კონტაქტი გარე სამყაროსთან არსებობს, თუმცა არა ინტერნეტის გამოყენებით, იმიტომ რომ ინტერნეტზე აბსოლუტური და სრული კონტროლი აქვს ხელისუფლებას, შესაბამისად ნებისმიერი ტიპის დამატებითი დაშვება ცნობის თვალსაზრისით არის მოქცეული სახელმწიფოს ხელში. რა გზის გავლა უწევთ ამ ადამიანებს, ვინც გამორბიან ჩრდილოეთ კორეიდან? ხო, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უფლებრივი საკითხია, რომელზეც
უნდა ვისაუბროთ იმდანაც, რამდენადაც კარგად გვანახებს მათ შორის ჩინეთის და ზოგადად რეგიონული სახელმწიფოების მნიშვნელობას მთელ ამ კრიზისულ სიტუაციაში. 38 პარალელის გადაკვეთა ვიცით, რომ პრაქტიკულად წარმოუდგენელია. შესაბამისად, არც არავინ ცდილობს, რომ ჩრდილოეთ კორეიდან სამხრეთის მიმართულებით იმოძრაოს და ასე მოხდეს სამხრეთ კორეაში. ერთადერთი აპრობირებული გზა, რომელიც მუშაობს, არის ჩრდილოეთ კორეიდან ჩინეთის ტერიტორიაზე გადასვლა, ჩინეთიდან მოხვედრა სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში და შემდეგ სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიიდან თვითმფრინავის საშუალებით სამხრეთ კორეის ტერიტორიაზე ჩასვლა. სამხრეთ კორეა, იმიტომ რომ სამხრეთ კორეის მთავრობას შემუშავებული აქვს სპეციალური პროგრამები, დახმარების რეინტეგრაციის პროგრამები და გაცილებით უფრო მეტად უადვილდებათ ჩრდილოეთ კორეელებს საკუთარი თავის დამკვიდრება და შემდგომ ახალი ცხოვრების დაწყება, თუმცა ესეც ძალიან პრობლემური საკითხია ამ პოლიტიკაშიც, ამ პროგრამებში ძალიან ბევრი სირთულე გვაქვს, რომელიც მოგვარებაც სამხრეთ კორეამ დღემდე ვერ შეძლო და ეს იდეოლოგიური განსხვავებები მათ შორის სასკოლო დონეზე არსებული დისბალანსი ჩრდილოეთ კორეელებს და სამხრეთ კორეელებს შორის სტრუქტურული განსხვავებები, რაც ხდებათ ადამიანებს სამხრეთ კორეაში, ბუნებრივია, რომ ძალიან დიდი სტრესის და წნეხის წყაროა. რაც შეეხება თვითონ ამ გზას, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსია, რომ თავარი საფრთხე ჩრდილოეთ კორეის დატოვებისა მდგომარეობს ჩინეთის ტერიტორიის უსაფრთხოდ გავლაში, იმიტომ რომ ჩინეთის ხელისუფლება ჩრდილოეთ კორეელებს არ ანიჭებს ლტოლვილის სტატუსს, შესაბამისად თუ ჩინეთის პოლიციამ აღმოაჩინა ჩრდილოეთ კორეიდან გამოქცეული ადამიანი, მას უკან ჩრდილოეთ კორეაში დაადეპორტირებს, რაც თავისთავად ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანები ძალიან მძიმე სასჯელს უნდა ელოდნენ. შესაბამისად, მთავარი სირთულე ჩრდილოეთ კორეის დატოვების არის ხოლმე ის, რომ ჩინეთის ტერიტორია უსაფრთხოდ გაიარონ და მოხვდნენ სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში და აქ ჭირდებათ ხოლმე დახმარება ადგილობრივი ქსელების და არის ორგანიზებული კრიმინალური ჯგუფები, რომლებიც ერთგვარ უსაფრთხოების გარანტიებს აძლევენ ადამიანს ვალის ხარჯზე, რომლის გადახდაც მერე ამ ხალხს უწევს სამხრეთ კორეაში ჩასვლის შემდეგ წლების განმავლობაში. და ოჯახის წევრებზე არ ვრცელდება ეს დაშის თემა. ჩვენ ვისაუბრეთ, რომ სამი თაობა შეიძლება დაისაჯოს სხვადასხვა მძიმე დანაშაულისთვის და რა ტიპის ადამიანები გამორბიან ჩრდილოეთ კორეიდან, ოჯახებს იკტოვებენ თუ ოჯახებით მოდიან? ოჯახებით ჩრდილოეთ კორეის დატოვება ძალიან რთულია, არის ასეთი შემთხვევებიც, თუმცა უფრო მეტი შემთხვევა გვხდება ინდივიდების დონეზე მიღებული გადაწყვეტილება და შემდეგ ადგილზე ინარჩუნებენ კავშირს, არის შემდეგ ხდება რაღაც პერიოდის, რაღაც დროის შემდეგ ოჯახების გაერთიანება, იმიტომ რომ ნაწილ-ნაწილ ტოვებენ ჩრდილოეთ კორეას. რაც შეეხება კატეგორიას იმ ადამიანებისა, რომლებიც იღებენ ამ გადაწყვეტილებას, სოციალური თვალსაზრისით ბევრი სხვადასხვა ფენის წარმომადგენელია, ღარიბი ადამიანების შემთხვევაშიც, მათ შორის ესეთი ადამიანების შემთხვევაში, რომლებიც ბანაკებში ცხოვრობდნენ, გვაქვს ეს შემთხვევები და ასევე გვაქვს შემთხვევები, როდესაც საკმაოდ შეძლებული ფენის წარმომადგენლები ამბობენ უარს ჩრდილოეთ კორეაში დაბრუნებაზე, ან ტოვებენ ჩრდილოეთ კორეას. ამიტომ ამ თვალსაზრისით შემადგენლობა ძალიან მრავალფეროვანია. თუმცა საბოლოო ჯამში ეს გზა საკმაოდ რთულად გასავლელია, განსაკუთრებით კოვიდის შემდეგ, როდესაც საზღვრები პრაქტიკულად საზღვარზე კონტროლი გაცილებით უფრო მკაცრია, ვიდრე მანამდე იყო და უკანასკნელ პერიოდში ძალიან უჭირთ ადამიანებს ჩრდილოეთ კორეის დატოვება. რამდენად ხშირი არის ეს? იშვიათი მოვლენაა თუ დიდი სიხშირით ხდება ხოლმე? გააჩნია პერიოდს, და გააჩნია ასევე საერთაშორისო მდგომარეობას იმ მოცემულობისთვის, იმიტომ რომ ზოგჯერ უფრო მკაცრად აკონტროლებს ჩრდილოეთ კორეას საზღვარს, ზოგჯერ ნაკლებად მკაცრად. საერთო ჯამში ვსაუბრობთ 23,000 ჩრდილოეთ კორეელზე, რომელიც სხვადასხვა დროს სამხრეთ კორეამ მიიღო. ჩვენ გვაქვს თუ არა ინფორმაცია შიდა სოციალურ დინამიკაზე. ანუ ადამიანი, როდესაც იბადება ოჯახში, ღარიბ ოჯახში,
აქვს თუ არა მას საშუალება, რომ კლასობრივად განვითარდეს, თუ ეს უკვე სტაგნაციის თემა არის და რჩება იმ კლასში, ან შეიძლება ჩამოქვეითდეს თუ რაღაცას დააშავებს. შთაბეჭდილება, რომელიც გვექმნება იმ ისტორიებიდან გამომდინარე, რასაც ვისმენთ ჩრდილოეთ კორეის შესახებ, ჩრდილოეთ კორეა არის მკაცრად კლასობრივი საზოგადოება. შესაბამისად, ეს დაყოფა დამოკიდებულია იმ სოციოეკონომიკურ რეალობაზე, რომელშიც ადამიანი იბადება და ეს გადასვლა ერთი ჯგუფიდან მეორე ჯგუფში პრაქტიკულად არ ხდება. ამ გადასვლის საფუძველი შეიძლება გახდეს რეჟიმისადმი ლოიალობა ან განსაკუთრებული დამსახურება და ესეც როგორც უკვე ვახსენეთ, არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ინსტრუმენტი რეჟიმის ხელში, რომ დააფასოს ლოიალობა და შესაბამისად ეს ნახტომი კლასებს შორის მხოლოდ აი ესეთ გამონაკლის შემთხვევებში შეიძლება ხოლმე რომ მოხდეს, მაგრამ დამკვიდრებული პრაქტიკით, როგორც წესი, მათ შორის ოჯახების შექმნა სხვადასხვა კლასების წარმომადგენლებს შორის გაცილებით იშვიათი შემთხვევაა. კი ბატონო. ბოლო კითხვით დავასრულოთ, ვისაუბროთ კიმების დინასტიის მომავალზე. კიმ იონ უნი არის ახლა ლიდერი, მისი ოჯახური მდგომარეობა როგორ არის? ვინ იქნება მის შემდეგ ლიდერი და რა პოლიტიკურ განვითარებაზე შეიძლება ვისაუბროთ? არის რაღაცა ნათელი წერტილი ჩრდილოეთ კორეის დღევანდელ პოლიტიკურ სიტუაციაში, რომელიც აჩვენებს, რომ შეიძლება მომავალი უფრო უკეთესი და ნათელი იყოს მისი მოქალაქეებისთვის. ზოგადად ძალიან რთულია კონკრეტული პროგნოზის გაკეთება ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ერთი ძალიან ბუნდოვანი და ლიმიტირებული ცოდნა გვაქვს განსაკუთრებით ძალების განაწილებაზე ჩრდილოეთ კორეაში და მეორე ის რომ ძალიან რთულია შევინარჩუნოთ ოპტიმიზმი იმ წინარე გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც გამოიარა ჩრდილოეთ კორეამ და განსაკუთრებით ჩრდილოეთ კორეელმა ხალხმა. კიმ ჯონ უნი ამ თვალსაზრისით ძალიან სტაბილური ლიდერია, რომელმაც ოდნავ სირთულეების გზა გაიარა, მაგრამ მაინც მოახერხა ძალაუფლების კონსოლიდირება და რეალურად ვუყურებთ მის ალბათ ერთ-ერთ ყველაზე უფრო სტაბილურ ხანას ბოლო რამდენიმე წელია, როდესაც მას შიდა გამოწვევები ნაკლებად აქვს პოლიტიკური მართვის პროცესში. თუმცა ბელადის მიღმა არსებობს ჯგუფი ადამიანებისა, ერთგვარი პოლიტიკური ელიტა, რომელიც ასევე ძალიან გავლენიან ჯგუფს წარმოადგენს, თუმცა აქამდე თავად ეს პოლიტიკური ელიტა ძალიან კომფორტულად იყო მორგებული იმ ფაქტს, რომ კიმები უნდა დარჩენილიყვნენ ხელისუფლებაში, ეს რაღაცნაირად ერთიანი მითოსის ნაწილიც გახდა ჩრდილოეთ კორეის პოლიტიკურ რეალობაში. შესაბამისად, სამომავლოდ ვის დარჩება ძალაუფლება და აქ საუბარია ხოლმე კიმ ჯონ უნის დაზე, რომელიც ასევე ძალიან გავლენიანი ფიგურაა და სხვადასხვა პოლიტიკური თანამდებობები ჰქონია. ასევე მის ქალიშვილზე, რომელიც ერთადერთი შვილია კიმ ჯონ უნის, რომელიც კამერებთან გამოჩნდა, მათ შორის ოფიციალურ ვიზიტებზე რამდენჯერ მიახლდა მამასთან და დაზუსტებით ისიც კი არ ვიცით, რომელ წელს არის დაბადებული მისი ქალიშვილი. სხვადასხვა ვარიანტებით 2011, 12 და 13 წელი ჟღერს. ვიცით, რომ ალბათ კიმ ჯონ უნს ყავს 3 შვილი საერთო ჯამში. მისი პირველი შვილი დაუდასტურებელი ცნობებით შეიძლება იყოს ბიჭი, თუმცა კამერებთან და შესაბამისად სამთავრობო პროპაგანდაში არ გამოჩენილა. მისი მესამე შვილის დაბადების წელი ასევე ბუნდოვანია, მაგრამ ვიცით, რომ პატარაა. შესაბამისად, თვითონ ის ფაქტი, რომ მისი ქალიშვილი თავად მამის გადაწყვეტილებით გამოჩნდა კამერებთან და
შიდა პოლიტიკური კონტექსტისთვის მისი პერსონა გამოიყენება როგორც პოლიტიკური პროპაგანდის საშუალება, ეს უკვე გვაძლევს იმის თქმის შთაბეჭდილებას, რომ შეიძლება მას ნამდვილად ამზადებს კიმ ჯონგ უნის სამომავლოდ ხელისუფლების გადაბარებისთვის, თუმცა ამ თვალსაზრისით ესეთი ოფიციალური პოზიცია ჯერ არ ვიცით ჩრდილოეთ კორეის ხელისუფლებისა. თუმცა ხო მისი დის გავლენებზეც ასევე ბევრს საუბრობენ, მაგრამ აქ მთავარია როგორ წარიმართება პროცესები, რა პერიოდის განმავლობაში შევინარჩუნებთ კიმ ჯონგ უნის მმართველობას, როდის ჩანაცვლდება და რა მიზეზებიდან გამომდინარე ჩანაცვლდება მისი მმართველობა, შესაბამისად, ხო აქ პროგნოზების გაკეთება ცოტა რთულია, მაგრამ სამომავლო პერსპექტივებზე როცა ვსაუბრობ ხოლმე ალბათ ამ ეტაპისთვის, ამ მოცემულობით მისი ქალიშვილი იქნებოდა ის ფიგურა, რომელიც მისაღები გახდა ერთის მხრივ შეარჩია საკუთარ მამამ და მეორეს მხრივ ლოკალური პოლიტიკური ელიტისთვის. შეიძლება სასაცილო კითხვა დავსვა, მაგრამ არის თუ არა კანონმდებლობით, ჩრდილოეთ კორეის კანონმდებლობით დარეგულირებული ძალაუფლების გადაბარების თემა? ანუ რა ვის პირველ შვილს გადაებარება ბიჭი უნდა მონარქიაში როგორც არის პირველ დაბადებულს გადაებარება თუ ნათესაობრივი კავშირით? რამე ესეთი ინფორმაცია არსებობს, საით შეიძლება წავიდეს? ხო, ესეთი პრაქტიკა დამკვიდრებული არ არსებობს, იმიტომ რომ თავად კიმ ჯონგ უნიც არ არის მამამისის პირველი შვილი. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ აქამდე მამაკაცებზე გადაიცემოდა ძალაუფლება, შეზღუდვაც არ გვაქვს, რომ არ შეიძლება რომ ქალი იყოს ლიდერი, ამიტომ ამ თვალსაზრისით ყველაფერი ამოსალოდნელი და შეიძლება მრავალფეროვნებასაც ველოდოთ ჩრდილოეთ კორეის ბელადების რიცხვში, თუმცა პრაქტიკა გვიჩვენებს მაინც, რომ პოლიტიკური ელიტის ჩართულობითაც ირჩევა ხოლმე ეს კანდიდატები, შესაბამისად, კიმ ჯონგ უნის შემთხვევაში ჯერ კიდევ არ არის ჩამოყალიბებული ის მიდგომა, ვინ შეირჩევა ამ პოზიციაზე. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო და ესე უნიკალური საუბრისთვის. მე მიხარია ყოველთვის ესეთ თემებზე საუბარი, იმ თემებზე, რომელიც ერთის მხრივ ჩემთვის ძალიან საინტერესოა და მეორეს მხრივ ძალიან მწირე ინფორმაციაა და ძალიან მნიშვნელოვანია ამ თემებზე ყურადღების გამახვილება. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ორივე თემისთვის, სამხრეთ კორეა, ჩრდილოეთ კორეა და ვეცდებით ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში განვავითაროთ ეს აზიის ქვეყნების მიმოხილვა. დიდი მადლობა თქვენ, რომ ბოლომდე გვიყურეთ. კიდევ ერთხელ გთხოვთ, მოიწონოთ ჩვენი ვიდეოები, იაქტიუროთ კომენტარებში და გამოიწეროთ ჩვენი YouTube-ის გვერდი.